მოგესალმებით ყველას, მოკლედ ვინც შემოგვიერთით და ვინც ალბათ კიდე ცოტა ხანში რაღაც რაოდენობა ხალხის დაგვემატება. ვიწყებთ ჩვენ ივენტს, ძრო ძალიან ცოტა გვაქვს, ნუ ერთი საათი გვაქვს, თემა საკმაოდ სერიოზული გვაქვს არჩეული, ეჯაილი. Შეგახსენებთ ყველას, რომ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი კითხვები, ანუ ჩვენ გვაქვს დარეზერვებული გარკვეული დრო ჩვენ ივენტის დასრულების შემდეგ, იმისთვის რომ მე და ნინომ, ალბათ უფრო ნინომ გაქცეთ პასუხები, ანუ თქვენ კითხვებზე, ამიტომ შეგიძლიათ პირდაპირ ჩატში მოიწეროთ და თუ ასე ვთქვათ, თემა შეესაბამება, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ეგრევე დავიწყებთ ამაზე საუბარს, ანუ შეესწრებით პასუხი გაქცეთ თუ არა და რაღაც გარკვეული დრო დარეზერვებული გვაქვს. ანუ თემა ავიღეთ ჩვენ ძალიან ესეთი აქტუალური და საინტერესო საქართველოსთვის, ანუ ლაპარაკი არის Agile-ზე, Agile ტრანსფორმაციაზე, ანუ Agile-ი ახლა 20 წლის რეალურად, თქო, ანუ 2010 წლიდან რაც ეს მანიფესტი გამოქვეყნდა. ოფიციალურად 20 წლის გახდა და ჩვენ პრინციპში დავიწყეთ, ანუ იდეიდან, როგორ შეიძლება ანუ დიგიტალური პროდუქტები, ციფრული პროდუქტები მივაწოდოთ ადამიანებს არეულ სამყაროში, როდესაც არავინ არ იცის, ან არავინ არ იცის რა უნდა, როდის უნდა და როგორ უნდა და საბოლოოდ ჩვენ Agile-ი გახდა რაღაც გლობალური ტრენდი, ანუ მოიცვა პრაქტიკულად ანუ ადამიანის საზოგადოების აი ყველა სფერო საქმიანობის და რა ვიცი ანუ ნებისმიერი პრეზენტაცია თუ რაღაც ივენთი Agile-ზე იწყება რომ აი Agile-ი მაგალითად იქნება გამოყენებული რაღაც ლოგისტიკაში რაღაც გემის დატვირთვისას ან სახლის საქმეების მოგვარებაში საჯარო სექტორში მოხდა ანუ Agile-ი რაც ძალიან საინტერესო არის და დამეინტრიგებელი ასე ვთქვათ და ჩვენი სტუმარი დრევანდელი ანუ გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე არის ჩემი დიდი მეგობარი ნინო გორგაძე. Нино, то ცოტა გვაქვს, ძალიან მოკლედ შენი თავი რო წარადგინო, რა შეხება გათამ თემასთან და მე გადავიდეთ პირდაპირ უკვე ჩვენ უშუალოდ თემაზე. დიდი მადლობა ლევან. მოკლედ ნინო ვარ გორგაძე, 17 წელია პროექტებში ვარ. რავი, ყველგან მიმუშავია საჯარო არასამთავრობო კერძო სექტორის საქართველოსში მის ფარგლებს გარეთ და ხადი ახლა PMP-ც მაქვს, აბა ისე როგორ. ხო, ბოლო 7 წელი დაახლოებით აი ფრილანსინგით ვარ დაკავებული, ანუ მაქვს ჩემი საკონსულტაციო კომპანია, ორი საერთაშორისო კომპანიის წარმომადგენლობა მაქვს და ზედათ პროექტებისა და ბიზნეს პროცესების მიმართულებით მუშაობ ტრენინგებზე და სხვადასხვა ტიპის საკონსულტაციო მომსახურებაზე. ხო, ვინც პროექტებშია ყოველთვის ჰიბრიდულად ან Agile-ურად Waterfall-თან ერთად უმუშავია და ეს უბრალოდ ახლა რაღაცერად გვილაგდება თავში ეს წლები და ვარქვეთ ყველაფერს თავის სახელებს, თორე ყველა აღიარებს ამას, რომ ჩვენ ამით ყოველთვის გვიმუშავით. ახლა კონკრეტულად ძალიან ისეთი სერიოზული ეს ინტერესი და ასე ვთქვათ, ჩემი ჩართულობა Agile-ში ორმა რამემ გამოიწვია. პანდემიამ დაბუსტა ეს Agile ტრანსფორმაციები, როდესაც ჩვენ დიჯიტალ ტრანსფორმაციებთან ერთად Agile-ის ელემენტების გარეშე ფაქტიურად მე დღეს არ წარმომიდგენია ამან წამოიღო და ნუ პლუს ჩემი დისერტაცია რომელიც არის ხელოვნური ინტელექტი პროექტების მართვაში რაც გლობალურ ჯგუფებში ვარ ჩართული ამ საქმიანობის თვალსაზრისით და ანუ აი ეს არის პრინციპში რატომაც ახლა ანუ დღეს ახლა პროექტების მართვის სფეროში იყო და Agile-ით არ მუშაობდე და ან ჰიბრიდულად ან ფრილანსად პირადად ჩემი ასეთ მაინც პრო წარმოუდგენი. ყველაფერი ხა სოფტიდან დაიწყო პრინციპში, ხო, ანუ მაგრამ თვითონ ახლა ერთი სტადია რომელიც მე ბოლოს წავიკითხე, ანუ ერთ-ერთი ავტორი ასე ვთქვათ თანამონაწილე ამ მანიფესტის შექმნის ზახტა რომ ანუ ეს Agile manifest-ი არის 50% პროექტების მართვა, 50% ანუ ტექნიკური მხარე, ანუ თვითონ სოფტვერის მხარე. Product development-ზე არის მაინც უფრო აქ საუბარი, ვიდრე კლასიკური გაგებით project management-ზე იგივე, მაგალითად ეს გლობალური ეს სტანდარტი რო დავადა რო ოპერაციულად და ანუ კი ეგრეა რა, ანუ ტექნიკური მხარე საკმაოდ დიდი პორციით არის, როდესაც software development-ზე. დაახლოებით იგივე შეგვიძლია დავადაროთ მაგალითად სამშენებლო სექტორში, construction, იქაც ძალიან დიდი პორციით მოდის. ტექნიკური საკითხები სხვა პროექტებში ან სხვა სფეროს პროექტებში ეგრე არის. ეს დიდი დოზი თქვენსა. მაშინ პირველი კითხვა შენთან, ნინო, ანუ ეხლა ადამიანებმა რომ დაიწყოს დაინტერესება Agile-ით, ანუ ხო შეიძლება უბრალოდ რავი თავში აერიოს ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ თვითონ ამ იგი ისევ და ისევ ანუ მანიფესტის ავტორებს შორის ანუ ერთიანი ხედვა არ არის იმაზე, ანუ Agile-ი ეხლა რა წარმოადგენს ასე და სად იმყოფება. შენი აზრით, აი უბრალოდ რავი, ორი სიტყვით რო გითხრა, აი ტრენდები, თუნდაც საქართველოსში, თუნდაც გლობალურ ჭრილში, ხო, აი რა, სად არის Agile-ი ახლა, ანუ ან რა იქ, ან მომავალ, ან უახლოეს 10 წელიწადში სად იქნება, ანუ რა ტრენდები არის, რაც მათ შორის ანუ ჩვენთვის, ანუ თქო ქართულენოვანი, ანუ ქართულ სტუმრებისთვის შეიძლება იყოს საინტერესოა. შენი გადმოსახედიდან აი რას ფიქრობ მაგაზე? Ну, ის ბუნებრივი პროცესი, რაც უკვე მრავალი წელია არის, ის რო Agile-ი იზრდება. Agile-ი იზრდება მეთოდოლოგიურად, იმიტომ Agile-ის ხო approach-ია, არის მიდგომა, ხო, არის 4 ღირებულება, 12 პრინციპი.
და რომელიც გაძლევს შენ მუშაობის მოქმედებას და თავისუფლებას, ხო, მაგრამ თავისუფლებას მხოლოდ მხოლოდ პასუხისგებლობით. ანუ პასუხისგებლობის გარეშე აღქმული თავისუფლება ეჯაილში არის განწირული, ხო? კიბადი. აა ტრენდი არის მზარდი და ეს ბუნებრივი მზარდი სტატისტიკა მხოლოდ IT სფეროს რომ შევხედოთ, IT ეს ზოგადად IT და software development-ის სფერო იზრდება გლობალურად ყველა სფეროში. ანუ გაციფრულება ხდება ყველაფრის ეტაპობრივად. ხელოვნური ინტელექტის პროპორცია საკმაოდ დიდია, ჯამში 16-20%-ზე ვსაუბრობ დიჯიტალ ტრანსფორმაციებში, მაგეთ ხელოვნური ინტელექტის წილზე. ნახე აღარ ჩავწვრელმანდებ, ხო? Agile არის მზარდი. გარდა იმისა, რომ ამ IT სფეროებშიც კი დაახლოებით ну, ბევრ სხვადასხვა კლევაში სხვადასხვა ციფრია, მაგრამ ყველა მიდის ამ ციფრის ირგვლივ, რომ IT და software development-ის სფეროში 60-90-დან 85%-ამდე უკვე ხდება მთლიანად agile-ით. დანარჩენები მიდიან ჰიბრიდულად ან მიდიან ტრადიციული waterfall-ით, იმიტომ რომ არის იგი constraint-ები, რის გამოც მაგათაც საჯარო უწყებები, ტენდერები აი და ასე ყველაფერს ვერ გააეჯაილებ თავისი კლასიკური გაგებით. ტრენდი არის მზარდი. ეხა გარდა ამისა, agile-ი უკვე გადადის სხვა სფეროებში. სხვა, აი მაგალითად, ერთ-ერთ ბოლო 2021 წლის რეპორტში ჩვენ გვაქვს ესეთი ტრენდი მაგალითად, რომ უსაფრთხოების პორცია დაახლოებით 20%-ამდე, digital transformation-ები 2021-ში, ხო, 2020-2021. ეს არის მარკეტინგი, გაყიდვები დაახლოებით 10-15%-ია წილი, ოპერაციები, ანუ ბიზნეს პროცესებს, ანუ operational work-ი, რასაც ქვია. და ასევე HR-ში შემოდის, იურისტებთან შემოდის, ფინანსისტებთან შემოდის. ხა, იქ არის საუბარი 4-5%-ზე საუბარი, მაგრამ უკვე შემოდის. ანუ Agile-ი უკვე ეს პრინციპები უკვე მოდის აქაც, ხო? და კიდე რა ტენდენცია გვაქვს? ეხა 2017 წლის მონაცემები და იმის მერე არ გონია დიდად რამე შეცვლილიყო, 20-მდე მეთოდი იყო ცნობილი Agile პრინციპებით IT პროექტების მართვაში. ეს ყველა ეხა Scrum-ი არის ლიდი და 66% საუბრობ გლობალურად და ჩემი კვლევებით, რომელიც just recently გავაკეთე, დაახლოებით 74% არის საქართველოში Scrum-ის გამოყენება. Ну, Scrum-бани კიდე არის ასევე, ხო, ჰიბრიდი, Kanban-ი მოდის, Lean Startup-ი მოდის, ხო? ანუ ეს საკმაოდ ყველაზე ხშირად რაც. Ну, მარი კიდე XP-ს აქვს პატარა თავისი ძალიან პროცესი და საქართველოს ლაპარაკობ ახლა. მათ შორის საქართველოს, საქართველოს და გლობალურად აი 1%-იან XP-ზე გავდივართ. ხო. Kanban-ი ჩვენთან უფრო პოპულარულია, სადღაც 15%-ამდე, გლობალურად 6%-ია. Ну, აი ესეთი, მაგრამ ამაში მიუყვებით ჩვენ გლობალურად. ა მაგრამ აი ახლა რა საინტერესო მოვლენას აქვს ადგილი რომ ეხა ეს მეთოდები რაც არის ხო ეს ხა IT პროდუქტებზია მომორგებული ან პროდუქტ დეველოპმენტია ფაქტიურად IT სფეროში. რა ვუყოთ ჩვენ აი იმ დანარჩენ სფეროებს, ხო? ამიტომ დღესდღეობით ეხლა არის ესეთი ტენდენციები რომ მეთოდოლოგიური მიქსით ქასთან ხდება ორგანიზაციებში მეთოდების ერთგვარი შერწყმა და გამოყვანა. მაგრამ აი ესეთი მეთოდები, როგორც ეს, როგორც ჩვენ Scrum-ი ვიცით, General Framework-ი და რაღაც, სხვა სფეროებისთვის არ არის. ამიტომ მე პირადად გონია, რომ მომავალი Agile-ის დღევანდელ ტრენდებზე დაფუძნებით აი იქიდან გამომდინარე არის, რომ ჩვენ აუცილებლად აი იქაც რაღაცეები შეიქმნება. ანუ უკვე არსებობს, უფრო ცოდნა მოიკრიბება და რაღაც ფრეიმვორკი ცხადია პრინციპებზე დაფუძნებით. და ნუ კიდე ტრენდი ერთი წამოვიდა, რასაც გლობალურადაც არის საუბარი, განსაკუთრებით პანდემიამ დაბოსტა დიჯიტალ ტრანსფორმაციები კომპანიებში, რიმოუტ ვორკის დიდი წილის და ზოგადად გლობალურ საქართველოს სტატისტიკა არ ვიცი და ჩვენთან არ უყარ თხოვე კითხარები შევსება რა. იეღოველივით რო ჩამოევლი 100 კაცს თუ შეკრება უკვე ბედნიერი ხარ. ხო. ლაგეფექტური მეთოდი არ არის ინფორმაცია. ხო, მაგრამ ნუ რა ვქნა. სტატისტიკა, არა, ყოველას უნდა სტატისტიკა შევსება კითხვის არავის არ უნდა. სადღაც უნდა იყოს ინფორმაცია რო. ხო, ნუ ნეტა მესიზმრებოდეს, მაგრამ სამწუხაროდ არ მესიზმრება. ხო და
არის ძალიან საინტერესო ახლა ანუ ეს ტრენდი, რასაც ეს გლობალური სტატისტიკაც ამბობს, დიგიტალიზაციები რომ დაიწყო. Მაგალითად, აი გლობალურად მარტო 3% IT კომპანიებში ამბობს, რომ ადგილზე გავალო. 60%-ამდე იწახის ჰიბრიდულად ვიმუშავ, დრო და დრო ვივლიო, დანარჩენი იწახის, რომ მე რიმოუტზე დავრჩებიო. ეს პროცესები გვაქვს საქართველოში, უბრალოდ პროცენტული გადანაწილება არ ვიცით და არა მარტო IT სფეროში. შესაბამისად, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ესე ტიპურ არა IT კომპანიებში აქვს ადგილი, ეხლა შე როცა პირობითად workflow-ს აწყობ, იყენებ Kanban boards. Kanban boards რო აწყობ, მით უმეტეს enterprise wide რო აკეთებ, ხო? რაც არ უნდა სტატიკური waterfall-ური სფერო იყოს, agile-ის რაღაც კომპონენტური პრინციპების გარეშე flows ვერ გააკეთებ. შეიძლება სტრუქტურა დარჩეს, პოზიციები დარჩეს, მაგრამ აი ეს ტიპური, აი ეს network based team-ები, ნაკლები რეპორტინგი, visibility და ასე შემდეგ ძალიან ბევრი რამე უკვე ავტომატურად გენერირდება. ამიტომ აი ესეც უკვე დღეს ყალიბდება როგორც ტრენდი და უფრო განვითარდება ჩემი აზრით უახლოეს პერიოდში, ანუ არა მთლიანი 4 ღირებულება 12 პრინციპი, არამედ მისი რაღაც კომპონენტების მეტნაკლები ინტეგრაცია, რომელიც აი ამ დიგიტალიზაციამ ძალიან მოიტანა რა. ხო, საინტერესოა ძალიან, ფოტოშოპს ანუ ისე საკითხო სტატიებში დავაგუნდა და მე კაცი ვლაპარაკი, რომ რა შეიძლება, საინტერესო რა არის, ეს მანიფესტი არ შეცვლა 20 წელი, ანუ სტატიკური დოკუმენტი არის. და ეს პრინციპები ანუ დღესაც აქტუალური არის. თუმცა ნუ არ იმასღრება რომ თქვა იქ ერთ-ერთი ავტორი იყო თომას კვარცხლები, ეს რაღაცა რომ თუ რამე შევსვლიდი ანუ იმ 12 ანუ პრინციპს საერთოდ მოვაკნებდი, იმიტომ რომ ედვარდი რაღაც მითითება არის, ანუ როგორ უნდა მიაღწიო ამ agility-ს და უფრო მეტ თავისუფლებას მიცემდი, ალბათ რაღაც დაკარგული თავისუფლებას დავტოვებდი. მარტო ოდგირებულებას დავტოვებდი, ოკეი, უბრალოდ ამაზე მე მგონი რაღაც თანხვედრაში არის იმის რაც შემთხვი. აი შემდეგი ჩემი კითხვა შენ არის ესეთი, ხა წარმოგიდგენთ საკ, ნუ საქართველოს ხო ანუ და ის ასე ვთქვათ ის ბიზნეს გარემო რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ რატომ უნდა იფიქროს კომპანიამ agile ტრანსფორმაციაზე, ანუ რა შეიძლება იყოს საწყის წერტილი, ანუ საიდან უნდა დაიწყოს ამაზე ლაპარაკი, თუ ტრენდულია და ყველა ამას აკეთებს და მე უნდა დავაკეთო, ხო ეს არის ფაქტორი რა თქმა უნდა, ხო? იმიტომ რომ ეს cases ან framework-ში არ მეგონახსენები, ეს tipping point-ი ანუ კომპანია ხდება, რომ ან უნდა გარდაიქმნას, ან ის უბრალოდ დაიგუპება და ბაზარს სტატოვებს, ასე ვთქვათ, ხო? აი შემი აზრით, ხო, აი რავი, ამას რამის თუ დავუმატებდი უბრალოდ, აი რა შეიძლება იყოს, რამ შეიძლება აიძულოს კომპანია, რომ აი რისკ, გარკვეულ რისკებს ხო უკავშირდება, ანუ მაგას ვილაპარაკებთ, რომ აი ამ გზას დაადგეს, ხო, ვთქვათ, და თქვას, რომ კი, ანუ მე უნდა დავიწყო, ასე ვთქვათ, რაღაცა იმ agile-ზე ფიქრი და ანუ დავიწყო agile ტრანსფორმაცია, რა შეიძლება იყოს. ხო, ნუ ჯერ ჩამოყალიბდით agile ტრანსფორმაციაში რას გულისხმობთ, ხო? იმიტომ რომ არის 4 ტიპის კომპანიები, ზოგადად პირველი იწახის რომ მე სადაც ვარ კარგად ვარ და შემეშვით, ჩვენი რა თქვა. ა მეორე ტიპის ორგანიზაციები, რიგითობით არ არის, უბრალოდ მე ხა ეგრე მახსოვს. მეორე ტიპის ორგანიზაციები არიან, რომლებიც ნერგავენ enterprise wide, ანუ თლიანი ორგანიზაცია იწყებს გადასვლას agile-ზე. ერთბაშად, თლიანად, ყველა სტრუქტურით. წესით რეკომენდაცია არის როგორი, ზოგადად flow, რა ანუ ჯერ პირველ რიგში კომპანიის ზედარგოლის მენეჯმენტს უნდა გაუჩნდეს ეს ახალი მუშაობის სპეციფიკა, მერე იწყება ყველაზე agile-ური unit-ის გარდაქმნა და მერე ეტაპობრივად ემატ. ეს არის ყველაზე კარგი გზა, აღიარებული გზა. ბევრი წლის პრაქტიკოსები ამაზე საუბრობენ და ლოგიკურად რო შევხედოთ, მართლა ეგრეა. ანუ რაღაც რეცეპტები აქვს. მაგრამ გადადის enterprise wide, აი ყველაფერი გადავა. ნელ-ნელა, არა ყველაფერი გადავა. აი ჩაიკითხე ვთქვათ, ყველაზე agile შეიძლება იყოს IT დეპარტამენტი, მაგალითად IT სამსახური? კი. ხო, ზოგადად ყველაზე agile-ური ეგ არის. ანუ აპრიორი ეგ არის რა. მესამე ტიპის ორგანიზაციები არიან, რომლებიც აპირებენ მარტო unit-ის გარდაქმნას. აი IT თუ გადავა agile-ზე, it's okay, ჩვენ დანარჩენები ვიმუშავებთ ტრადიციული იერარქიული მეთოდით. და მეოთხე ესეთი ყველაზე ალბათ საინტერესო ორგანიზაციები, რომლებიც აი ესეთები დაიბადნენ.
atara IT kompaniebi, startup-ebi, უკვე agile-ები შეიქმნენ. Აჰა, დაბადებიდან იყო. დაბადებიდან agile-ები არიან, ხო? ამიტომ ეხა როდესაც ტრანსფორმაციაზე ვსაუბრობთ, რომელზე ვსაუბრობთ, აი და როგორი ლოკადა ტრანსფორმაცია უნდა კომპანიას, ეხლა. ზოგადად ჩვენთან არა და არა მარტო ჩვენთან გლობალურად ადამიანები მისდევენ მოდას. Ერთი პერიოდი ხა გემახსოვრება PMP-ებზე იყო ბუმი. Და ძალიან ბევრი ადამიანი მიკავშირდებოდა ხოლმე ესე ვიღაცის ვიღაცა მისცა ჩემი ნომერი და კითხვა იყო ხოლმე დაახლოებით როგორ იცი. აი ამანდამან მოწ თქვენი ნომერი bla bla bla, ანუ აი PMP მინდა. Და დამაკვედო ხა მე ვერ დაგაკვალიანებ, ანუ PMI-ის გვერდზე შედი არიმე სერტიფიკაციები, წაიგე თუ რამეს ვერ გაიგე, კითხე. PMI ვინ არის? Ano, mara unda, mara PMI vin ari. Ai ese doneze modaze gaqola. Na shedeks aritsleva, ratkma unda ara, anu zogadat nebismieri tsvileba, is ekneba es agile tsvileba, digital tsvileba, nebismieri tsvileba, unda modiodes konkretuli saqiroebidan. Მე უნდა ხედავდე რომ კონკურენტი უკეთესია მე უარესი ვარ. მე შინით მაქვს რაღაცა პრობლემა. ეს უნდა იყოს გააზრებული. უბრალოდ აქ პრობლემაა ხოლმე ადამიანები დითხას თავის ბაბლში რო არიან, ისინი ვერ ხედავენ პრობლემას. და აქაც ნელ-ნელა ყარიდება ეს კულტურა რომ ვიღაცას დაუძახო და შეбахედოს კონსულტანტზე მაქვს საუბარი. ამიტომ ზოგადად კომპანია მე ვფიქრობ რომ აი საკუთარ თავში უნდა იპოვოს გარკვეული პრობლემები. მე კარგად ნახოს რა არის agile, წაიკითხოს, ხო? აა ჭკვიან ხალხს დაელაპარაკოს ბოლო-ბოლო, ეს მაიც უფასოა ჩვენთვის ყოველთვის. ეს საქართველოს ვართ, ყოველთვის ვიპოვით მეგობარს, რომელიც დაგვეხმარება რჩევებით და მე გადაწყვიტოს უნდა ეს თუ არა, იმიტომ რომ ეს არ არის რა, ანუ აი თმა შევიღებო ქერად დღეს და არ მომეწონება ხვალ შავად გადავიღებო. Agile ტრანსფორმაციას წლები ჭირდება. განსაკუთრებით თუ ჩვენ ვსაუბრობთ ტიპურ იერარქიულ ორგანიზაციაზე, რომელსაც ახლა უნდა რო გახდეს Agile. Ну არ არის მარტივი. საკმაოდ რთული გზაა და ყველაზე რთულია, იმიტომ რომ ადამიანებზე გავდივართ. ჩვენ პოსტკომუნისტური საზოგადოება, რომელიც მორჩილებას ვართ, ჯერ კიდევ რაღაცა გვიდეს, რა კომანდენტ კონტროლს ვართ. თუ არ დამავალეს მე პირბად ეს არ გავიკეთებ, თუ არ დამავალეს მე ადამიანებენ გავაკეთებ. აი ესეთ საზოგადოებაში განსაკუთრებით რთულია, როცა ეხა შენ გაქვს თავისუფლება, რომ შენ ხარ პასუხისმგებელი. და შე როგორც გინდა ისე იმუშავე რა, მთავარია მე დამიდო შედეგი. და ღიად მითხარი შენი პრობლემა. აი ეს ცოტა ძნელია. ამიტომ აქ ძალიან დიდი მენტალური გარდატეხა, ანუ ეს რა ცოტა საქართველოს პრობლემა ლევანა, გლობალურად ეს ყველაზე ინდოეთში, ჩინეთში, სადაც კიდევ უფრო ეს კასტებია, ეს კომუნიზმია ხო საზოგადო, იქ კიდევ უფრო რთულია. ძალიან საინტერესო მაგაზეც კვლევები და უბრალოდ ახლა ამის ყველაფრის დრო. Ну, ხა, ყოველი ქვეყანა არის აბსოლუტურად ინდივიდუალური. მე ძალიან მიყვარს ხოლმე, როცა ეძახიან, აი სადღაც იმუშავა, საქართველოს შემუშავა, ანუ ეგრე არ არის. ყოველი ქვეყანა არის უნიკალური. ეგრე არ არის. ხო, ანუ იქ ყოველი ქვეყანა არის რაღაც ერთობლიობა, უნიკალური ფაქტორების და ისო რაღაცა სადღაც ინდივიდუალური შემუშავა განიშნავს. მაგალითად, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროცენტი agile პროექტების ფეილის უდის მოდის უბრალოდ cultural clashes. ანუ რა იგულისხმება, რომ ეს agile ისენი არის ამერიკაში შექმნილი ამერიკელი ადამიანების მიერ და შეიძლება ზოგიერთი კულტურისთვის ეს იყოს უცხო მიუღებელი და ძნელი. მაგალითად, ხო? აი ხა ჩვენც როგორ გაგვზარდეს ეს უფროსია, უნდა დაუჯერო, ხო? უნდა ეს ავტორიტეტის ფაქტორი მაგარია. აი Agile-ში აი ეს უფროსობა არ არსებობს. ანუ შენ ღიად საუბრობ პრობლემაზე, ღიად საუბრობ საკუთარ შეცდომებზე და ამას ყოველდღიურ რეჟიმში აკეთებს. ხვანაირად შენ თუ ბოლოში პრობლემა როა და ვაიდედა რა უქნათო, ეგრე ვერ გააკეთებ. აი თუნდაც ეს მომენტია რთული ბევრ საზოგადოებაში. იცი რა, ახლა საუბარმა მოიტანა. პრინციპში ახლა ხომ მე აბსოლუტურად გადახვევი მაგაში, თუ შენ რომ ნახულობ ამ პრინციპებს რო კითხულობ, ხო, ანუ ეს თვითორგანიზებული, ანუ თავისუფალი რაღაცა ეს წინააღმდეგობაში მათ შორის ჩემს სამუშაო გამოცდილებასთან ამ ასპექტში პრობლემა, ველგან ეს command control-ის თემა არის და ხო, თავზე თუ არ დაადეკი სახაზავით საქმე არ ყოს ადამიანს შეჩვეულება თავზე ვიღაცა და ამ შემთხვევაში ამას უცებ არავინ არ ადგას თავზე. კი.
che hanno mi mere ari ari როგორ რაღაც არის იქ კიდე რაზე ფიქრობდი რომ წარმოვიდგინე ხა იერარქიულ სტრუქტურაზე ვლაპარაკოთ ხო იგივე საჯარო სამსახური თუნდაც რა ვიყოთ ხო იქ ხა იერარქიული ნახტომის გაკეთება ნამდვილის გაკეთება ერთგვარი ანუ რევარდი არის რა შენ შეიძლება ხელფასია თქვა ნუ რაღაც მოგემატება მაგრამ ერთ-ერთი როგორ ვიცი ახალისება ეს არის და უცბად შენ გეუბნებიან რომ ეს შენი კიბე ანუ ასე თქვა დაწინაურების უკვე არანაკლებად რელევანტურია და სულ სხვა რაღაცეები შემოდის თამაში რა ეგ სხვათა შორის ეს ზოგადი რეზისტენტულობის ზოგადი რეზისტენტულობა ეგეც საკუთეთი 40-დან 55%-ამდე არის აი ეს რატომ ფეილდება ეჯაილ პროექტები ხო გლობალური სტატისტიკა ეგ იყო ჩემი შემდეგი კითხვა ისე რა პირდაპირ მართემაზე გადავიდა რატომ ფეილდება ეჯაილ პროექტები ხო ანუ გარდა ამისა cultural clashes შევეხეთ უკვე ვისაუბრეთ და აქ ძალიან ძნელია რომ ილაპარაკო დაუშვათ აი ზოგადი რეზისტენტულობის ის ზოგადად ნებისმიერი ადამიანი თუ ის დრაივერი არ არის ჩეინჯის და ესეთები როგორც წესი 2-დან 5%-ამდე ნებისმიერი ჩეინჯ პროექტის ну შეიძლება სხვადასხვა სტატისტიკა პლუს მინუს 2-3%-ს აუცდი, მაგრამ გლობალურად ეგრეა რა, ანუ მეტი არ არის და ზოგადად რეზისტენტულობა აქ ნებისმიერ ცვლილებას რა. აკო ანუ ადამიანის არ უნდა რომ შეიცვალოს. შეჩეული ჯერ შეუჩეულოს. ხო რა, ანუ მოსწონს როგორც არის და ეჯაილში ეს ეხა აქ ყველაზე ძალიან რა პრობლემებს ეჯაილში რა. იმიტომ ეჯაილი რა არის? აქ არა გვაქვს იერარქია. არა გვაქვს სტრუქტურა, გვაქვს ესეთი მცირე თიმები, რომლებიც ერთმანეთთან მუშაობენ ინტერაქციულად. Network of small teams. აი პირდაპირ ესე წერია. ჰორიზონტალური მასში. ხო, ანუ კი teams არის, აი Save-ში, Scrum of Scrum-ში არის ამათ ლიდერების ლიდერები, მეორე კიდე ლიდერები. ხო, თავთავის ტერმინოლოგია აქვს, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ჩვენ თვითმართვად გუნდებზე საუბრობთ, რომლებიც ერთმანეთში вот ის ზემოთ მდგომი ამათ ეხმარება კოორდინაციაში მეც ეს არაფერს არ აკეთებს ეხა წარმოიდგინეთ რომ თქვენ რაღაც პირობითად ну არის რაღაც ლილო ბანკში 10 წლის წინ დაიწყე მუშაობა რა ну პირობითად რა და აი ვიცი დაიწყე იცი აი კარში იდექი 10 წელი იშრომე, ისწავლე, იშრომე, ისწავლე, იკითხე და გახდი დეპარტამენტის უფროსი დაჩეკი კრესლოში, კაბინეტში. კრესლოში, აი ეს. პოტოტიან კაბინეტში. აბა რა, შეიკარი. გავსტუკი და ის ნუ დავას. ა მივახციე რაც. და ну ჩქო ახა ცხადია, ხო 10 წელი ბიზნესკენ მიდიოდი და მივახციე. და ჩვენია დღეს გეუბნებიან, რომ დეპარტამენტი აღარ ყავს. დეპარტამენტის უფროსი აღარ ხარ. ეხა შეხარ ეჯარი ნინძა რა. აი, შენი შოკი აქეთ იყოს და სახში რა გინდა რომ თქვა. ან დააგაწინაურეს და გაიმსა. ხო, მინძავარო რა, ანუ უცებ მიდი ხარ სახში და ეუბნები, მინძავარო და. ეხლა სახში გაგიგებენ, მაგრამ აი, ნათესავებს რა გინდა უთხრეს ოფელში. ან ამ ზუგდიჩში. ხო, რა გინდა რომ იმათ უთხრა, ანუ ნინძავარ. ხო? ანუ უცხო სიტყვებით ნუ ველაპარაკებიო კეთ. ხო, და ნინძას რო ახსენებ, ხო, პირობითად რა, ხო, ანეჯაის მითუმეტეს, ანუ მითუ. ანუ რაღაცაირად იცი რაღაცა, ყველაფერი, თელი შენი ბრენდები დაქცევდა. შენ მაშალმა XP-ატმა ფერი დაკარგა, ანუ ყველაფერი გაგიუფასურდა ამ ცხოვრებაში, რა, უცებ. ხო და ამიტომ ამბობ რა, რომ აი პრობლემურია რა, ანუ მომზადება ჭირდება ამიტომ ზედარგოლის მენეჯმენტის პირველ რიგში მერე გატესტვა ეფექტების გაზომვა რა ანუ ნებისმიერი ეჯაილ ტრანსფორმაცია ხო რაც არ უნდა მცირე დეპარტამენტში გავაკეთოთ ნუ რაც უფრო enterprise wide არის ოკეი როგორი სიტუაცია ნახეთ ის აუცილებლად არის ყოვლის მომცველი ანუ შეეხება ჩვენ სტრატეგიას შეეხება ადამიანებს შეეხება ტექნოლოგიებს. იმიტომ რომ ეშენ ეჯაილით, აი ამეებით, ეხლა ეს ფუცლებით ვერი მუშავ. აი ძალიან დიდი ბოდიში. ხო? შეეხება ტექნოლოგიებს, არა? და პროცესებს, რაც გაქვს ორგანიზაციაში, ხო? და მეორე მხრივ ეს არის იტერაციული პროცესია, რა წინასწარ ყველაფერს ვერ დაგეგმავ. ანუ თითო იტერაცია, თითო KPI, KPI მითუმეტეს აქ ინდივიდებისა და ჯგუფების პერფორმანსის დონეზე შიდა მიჟერმენტები და გარე ფაქტორების მიჟერმენტი, ანუ მარტო შენ მე როგორ მუშაობ ისე კი არა, ჩემი
პირობითად აი კონტრაქტორი როგორი კმაყოფილია ბაზარზე ხალხი როგორი კმაყოფილია ყველაფერი უნდა გაზომო და მეორე უნდა გადავწყვიტო შემდეგი ნაბიჯის თვალეშემ. იმიტომ ფეილები აი ამ ყველაფრის არასისტემატიზირებულმა დაგეგმავიცის. Ну გარდა მაგისა ეხა ყველაზე დიდი რეიტი ბაიც ფეილი წლიდან წლამდე სტოპში არის ეს არის რომ შეუსაბამო პროცესების დანერგვა მოხდა შეუსაბამოდ. Ან მოდელი მოარგე ცუდად, ან კარგი მოდელი იყო, მაგრამ პრაქტიკაში ვერ მოარგე. ან არ იმუშავა. ეს არის ტოპ ფეილი. დაახლოებით 60-70%. Მერე კულტურული, ეს არის ზოგადი რეზისტენტულობა არის და რა თქმა უნდა მერე მოდის კომპეტენციები და სკილები ადამიანების. Ну, აქ ეხლა როგორი რაღაცაა. ეხლა ეს კომპეტენციები და სკილები გამზადებული არავის არ აქვს. იერარქიულ ორგანიზაციაში ჩვენ გვქონდა ის კომპეტენციები და სკილები, ეხლა აქვს სხვა რაღაც. ამიტომ შემზადება ჭირდება რა. მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად რადიკალური ნაბიჯების მომხრე ადამიანი ვარ, ყოველთვის მესმის, რომ იქ სადაც ადამიანის ადამიანური ფაქტორია, მოდი ესე თვალესე ყინულებია წავს, ნუ გადავასხავთ ცოტა, ნელ-ნელა ეტაპებით რაღაცა ვაჩვენოთ რა. და ნუ ლიდერშიპის არარსებობა, ეგ კიდე მეორე პრობლემაა, რა ლიდერში საპორტი არ არის და ზოგადად მაგაზე ისე მინდა ჩაგეკითხო, იმიტომ რომ ხა ჩვენ რაღაც გამოცდილება გვაქვს ამ პროექტების კეთების და ანუ ხო, ეს ლიდერშიპი საპორტი შეიძლება იყოს ანუ სერიოზული ის ფაქტორი, ანუ ეჯალ ტრანსფორმაციის პროექტში, რომ ხა ჩემი შეხება ამ ეჯალ ტრანსფორმაციებთან არის, ანუ პროექტის თვალსაზრისთან ვაკეთებ ამ ტრანსფორმაციას, ანუ გარე კონსულტანტები ვართ და ვეხმარებით ასე ვთქვათ ეს ვთქვათ იქ სკრამი და ინერგოს და ესეთი რაღაცები და იცი რა მაინტერესებს, ანუ შენ მაინც იძახი ესეთ რაღაცას რომ პასუხისგებელი, ანუ აი ამ თქვა, თუნდაც პილოტურ პროექტზე, თუნდაც ერთ იუნიტში, თქვა, აი ეს სამსახურში, ხო? ანუ ასე ვთქვათ, ალტიმეთ პასუხისგებელი ვინ არის? ანუ ამ შემთხვევაში, ხო? ანუ ვინ იღებს პასუხისგებლობა? ალბათ კომპანიის მენეჯმენტი, როგორც ხდები, ხო? საბოლოო. იმიტომ რომ სწორი გზა, აი რაც წლებით გაიტესტა, სწორი ტრანსფორმაციის გზა არის, რომ ჯერ ზედა დონეზე ხდება სწავლა. და გადაწყვეტილების მიღება, გაცნობიერება. ანუ ტონი უნდა მოდიოდეს ზევიდან, მაგას იძახი შენ და არა პინიქით ქვევიდან. მაგალითად, აი დიძახდეს, რომ ეს მინდა, ეს საჭირო არის და აა მე უკვე მოდის კოლაბორაცია. უბრალოდ შენ როდესაც პროექტს აკეთებ, ხო? იქ ლიდერშიპის საპორტის გარეშე არ გამოდის. ხარი უნდა დაგიჭიროს, ხელი შეგიწყოს პირობითად, გაიჭედე დახმარების და შეცდომის საშუალება უნდა გქონდეს. ხო? ელემენტარულად ამ პროექტს ვიღაცა უნდა აფინანსებდეს და არ უნდა სვავდეს რაღაც არაადეკვატურ კითხვებს და არაადეკვატურ კომპონენტებში არ უნდა გჭედავდეს ეს ჯამში. თორე ის რომ ძალიან კოლაბორაციით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ეს ცალსახა, მაგრამ ანუ მაინც საბოლოო ჯამში რაღაცა იერარქიაზე გავდივარ, სხვანაირზე, მაგრამ მაინც გავდივარ და აი აქ ფლობელებზეა საუბარი CEO-ზე, რომელმაც ეს აუცილებლად ანუ ეს საპორტი ძალიან დიდი პრობლემაა. აი ვოტერფოლში მაგალითად 75% პროექტების იმიტომ ფეილდება, რომ ზედარგულის მენეჯმენტი ხელს არ უწყობს. აჰა. ისე 18 სტატისტიკა. უფრო ახალი აღარ მაქვს. კაი, მოდი მაშინ ესეთ შეკითხვას დაგისვა, რა, ანუ შენი აზრით, აი ტოპ რავი, ხუთი ფაქტორი, რაც განაპირობებს, ნუ რატომ ფეილდება თქვით, ხო, თქვა. კი ბატონო, მაგრამ აი ტოპ 5 რამე, რაც შეიძლება ურჩიოთ ორგანიზაციას, რომელიც დაადგა მეჯერ ტრანსფორმაციის გზას. რა განაპირობებს წარმატებას? აა, წარმატებას რა განაპირობებს? აი პრინციპების დონეზე და თქვა უბრალოდ ხო ხდები აი რა დამბედაობა მაგალითად ხო თქვა თან რაღაც აი ცოდნა კომპეტენცია აი შენი აზრით ხო აი რაზე უნდა იფიქროს თქვა აი პატარა კომპანია პატარა ორგანიზაცია ავიღოთ შედარებით ხო რაღაც ანუ პატარა მენეჯმენტი რომელიც ფიქრობს იმაზე რომ რაზე უნდა იფიქროს პირველ რიგში ჩემი აზრით ეს არის რომ შეცდომების არ უნდა ეშინოდეს რა ეს არის გამბედაობა ალბათ ხო შენ რომ შეცდომების არ გეშინია იმიტომ რომ ეჯელ ტრანსფორმაციას ხშირად წლები ჭირდება და შეიძლება გავიდეს წლები და კიდე არ თქვა რომ აი მე ფული ეჯაი ვარ და ანუ რაღაც კომფორტულად არა. ეს აუცილებელია, იმიტომ რომ იქ იქნება შეცდომები. მეორე ალბათ რა რეკომენდაციაც შეიძლება მე ახლა ანუ ჩემი ქართული გამოცდილება გქონდა ესეთი სტანდარტული ეჯაი გამოეჯაილების არა, იმიტომ რომ აქ ახლა ძირითადად ორი დიდი კომპანია ვიცით რომელიც გადადის რაღაცა. ანუ გლობალური რაც ქონია ახლა შეხება და პლუსი. ა მეორე არის რომ აუცილებლად მნიშვნელოვანი არის იტერაციული მუშაობა. ხო? ანუ ერთად გრანდიოზულად დავიწყოთ ესე არა ეს ვოტერფოლი არ არის რა. 16 სართულიან კორპუს არ აშენებ. აქ ძაართული პროცესებია და გადიხარ ადამიანებზე.
იმ ადამიანებზე, რომლებმაც ხვალში უკეთესად უნდა შეიქნა ღირებულება და აი სან უნდა დაგვაწყდეს. მცირე იტერაციები რა, ის რაც განაპირობებს. კიდევ მნიშვნელოვანია, ხა რიგითობას არ მიყვები, იმიტომ რომ მეგონი ყველა ძალიან მნიშვნელოვანია, არის ის, რომ გაცნობიერებული უნდა იყოს არჩევანი. რატო გადავდივართ ეჯაილზე? ანუ პირველ რიგში შენი სფერო ფიტი უნდა იყოს, ხო? და ზუსტად უნდა იცოდე რას ელოდო. ანუ რას გინდა რომ მიაღწიო. არ არის სწორი ხა 1 წლიან და 5 წლიან გეგმებზე საუბარი, მაგრამ დაახლოებით რატომ აკეთებ და ინდივიდუალურად ანუ თუნდაც დიცერაციისთვის KPI-ის დაწესება არის მნიშვნელოვანი, ეს არის შენს ინდიკატორი. შენს მიერ არჩეული გზა ზოგადად არის თუ არა სწორი. ანუ minimum viable product-ის აბსოლუტურად ჩემი აზრით აი ეს კონცეფციით უნდა წახვიდე. და კიდე მე ვფიქრობ ესეთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ უკან დახევა მოსულა რა. ანუ თუ ნახე რომ არამართლებს, თუ ნახე რუკზე უნდა იპოვო, ნაბიჯებით უკან უნდა დაიხიო, სხვა მოდელი მოძებნო, ხო? აი როგორც MVP-ის კონცეფციაში რო უდევს რისმე, ძალიან მომწონს ეგ ბიზნეს სტარტაპის კონცეფცია, ზოგადად ცხოვრებისეულა ძალიან კარგად ამართებს. არის ეგ ჯობია დაიხიო უკან შეცვალო პირობითად, ვიდრე შეცდომებით გააგრძელო რა. აი ეს არის ჩემი აზრით ის რაც არა მარტო Agile-ში, ზოგადად ნებისმიერ ტრანსფორმაციულ პროცესებში გლობალურად წარმატებული საკონსულტაციო და ეს change პროექტები ამას მეტყველებს. ნუ Agile-შიც ესია. შეცდომები დაუშვა სწრაფად, სწრაფად ისწავლო, სწრაფი ადაპტაცია. კი, კი. აი, შემდეგი კითხვაც მაშინ ეგეთი არის, ხო? არის რაღაცა ფრეიმვორკები, ანუ გამზადებული რეცეპტები, იგივე ანუ Safe და ესე შემდეგ, რაც გაძლევს შენ ერთგვარ, ანუ გზას, რა გზას კომპანიამ უნდა გაიაროს. არის ვარიანტები, როდესაც ანუ ჰიბრიდულ მოდელებს იჩენს კომპანია და თქვა, ანუ ადაპტაციას განიცდის თვითონ ამ პროცესში, ანუ ეძახის რაღაცა კომპონენტები ამ შოუს, ვანაცლებს სხვა რაღაც. და შენ რომელი გზის მომხრე ხარ, ანუ strictly მიყვე, თქვა, ასე თქვა, რაღაც კონკრეტულ სხვის დაწერილ, ანუ აი ამ რაღაც frameworks თუ თქვა, რაღაც გამოიჩინო მეტი მოქნილობა და რაღაც ჰიბრიდული მოდელები ან რაღაც ცვლილებები შეიტანო. ხა, პირადად მე სიმართლე რომ ვკითხოთ, მეთოდოლოგიების მიქსით ვერთობი ბოლო 6 წელია. რაღაც აი ფან რო ვიპოვო ჩემს საქმიანობაში, მე ვერთობი მეთოდოლოგიური მიქსებით. მაგრამ ეს ჩემი მარტო ჩემი გართობა არ ყოფილა ესეთი და ანუ ეს ზოგადად აი ხა 2021 წლის PMI-ის Pulse of Profession-ში არის ძალიან საინტერესო რამ მოცემული, მათ შეისწავლეს პანდემიის გავლენა ზოგადად პროექტების მართვაზე. და ძალიან საინტერესო რაღაც აღმოჩინეს ეგრეთ წოდებული gymnastic enterprises. ეს არის ახალი ტიპის ორგანიზაციები, ну, ხა ტანვარჯიშის ტერმინოლოგიებით რო არ ვისაუბროთ, ალბათ მოქნილი ორგანიზაციები, ხო, ესე უბრალოდ უფრო ქართულად გულისთვის უფრო მისაღები. და გიმნასტიკური და ელასტიკური რა. ხო, და ეს ორგანიზაციები არიან როგორები იცით, რომელსაც ამ პანდემიის პირობებში, როდესაც ყველაფერი გაჩერდა, ყველაფერი დაიხურა, ყველაფერი დაეკიდა, არ ვიცი რა, ანუ შოკი გქონდა. ხო, ჩვეულებრივი გლობალური შოკი. ეს ჩვენი ერთხელ დავიშოკეთ და მოჩა. ასეთ ორგანიზაციებში ანუ ისეთ როგორი ორგანიზაციები წარმოიშვა, რომლებმაც გააკეთეს ზუსტად აი ეს მეთოდოლოგიური მიქსი პროექტიდან პროექტში. ანუ რაც კი გვაქვს Agile მეთოდები, Waterfall მეთოდები, აი ეს მეთოდები არის სიტუაციურად. ოღონდ თავი საზომი რა იყო, რომ ადამიანმა უნდა იმუშაოს უფრო კარგად აი ამ მეთოდოლოგიურ აჯებსანდალში. აი ეგეთმა კომპანიებმა 20%-იანი უკეთესი ხო პროდუქტიულობა აჩვენეს შედეგების მიღწევის კუთხით. და ყველა კომპონენტში 10-15%-იანი აქვს, ვიდრე მეორე ტრადიციული ტიპის ორგანიზაციები, რომლებმაც აი რაც ადრე მუშაობდნენ, იგივეთი რო გააგრძელეს. უპეტესი წილი ვოტერფოლები იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ცირე Agile კომპანიები ცეთი 10-15%-ამდე თუ არ ვწდები გამოერია. რომლებმაც ანუ ეს კამი ვიყავი, კამი დამორჩა. დანარჩენებმა ეს 20 მიდგომა თავისი რაღაცეები გამოიგონეს და გაცილებ. ანუ ზოგადად მეც ეგრე ვმუშაობ, მე მირჩევნია ეგრე, იმიტომ რომ მე თუ რაღაც და არ გავერთე ხოლმე, ერთი და იგივე რაღაცა ჩემამ ტერმა აკეთა, ხო? მე ვერთობი ხოლმე ამით, ეხლა საბედნიეროდ ამას ვერ ხვდებიან ხოლმე ჩემი დამკვეთები უმეტესი.
აი მე ხა მასაჯაროთ ვამბობ ხო უკაცრავად თანვიცეთ აა ხო და იცით როგორი რაღაცა ანუ ეს თურმე თან ძალიან კარგი ეფექტი ძლევა რა ანუ მარტო ნინო ერთობა ლოკალურად კომპანიებმა 20%-იანი ეფექტურობით ამ პანდემიის პირობებში ხომ რა არც ერთი დაფეილებული პროექტი თქოს ესე განდიოზულად არც ერთი პროექტი ამათ არ და ასე რომ მომავალი ეს არის აი როგორც ცოტა ხნის წინ აღნიშნია რა აი ეს არის მომავალი რა მეთოდოლოგიების მიქსი აპროუჩების მიქსი ეს არის აი როგორ არის რიგი პრინციპების მიქსი ისე ძალიან არა აიტი სტანდარტულა ესეთ ვოტერფოლურ სტრიქტ იერარქიულ ოპერაციულად გაწერილ სფეროებში და დეპარტამენტებში აი ეს არის ჩემი აზრით მომავალი და ისაიტკენაც ნუ უკვე დღეს ხედავთ რომ მივდივართ რა. იცი არის ანუ მე უბრალოდ ამაინტერესებს სეშენი ასე მაინტერესებს რომ აი ამ თამაში პირობითად ხო შეიძლება არასწორი ეს არის ხო ანუ არიშში მოდი ესე ვთქვა ხო კომპანია როგორ არ დაიკარგოს ანუ როგორ რა არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ გაიგოს რომ რასაც ის აკეთებს ანუ ეხა მუშაობს ან არ მუშაობს ხო ნუ დაახლოებით ხომ მე ჩემ ზამიგენო მაღაზია მაქვს მაგრამ შენი აზრი მაინტერესებს ხო როგორ არ გაერთოს ამ თამაში და ანუ ფოკუსი არ დაკარგოს და საბოლოო ჯამში ანუ ამის ფოკუსი პირველ რიგში შენ როდესაც სწორედ მცირე იტერაციებით მიდიხარ არ დაკარგა ორიენტირს ანუ ამის ორიენტირის დაკარგვა შეიძლება ხოლმე იმაში რა ქვია აი ძელადიან გაგებმაში რა რო აი სადღაც რაღაც ციფრი აგიცდება და პარალელური წრფი აცდება საზო წფეს ხო ხო მცირე იტერაციებით როცა მიდიხარ მაგის შეცდომის დაშვების ალბათობა არის ხოლმე მინიმალური მაგრამ აქ რა არის მნიშვნელოვანი რომ ნებისმიერი აი ეს თამაში და გართობა რასაც შენ აკეთებ აუცილებლად უნდა იყოს მიმული შიდა და გარე მზომებზე ხო ანუ მე რაღაც ზოგადი KPI აუცილებლად უნდა მქონდეს და მიღებულ შედეგს უნდა ვადარებდე. რო გესმოდეს რამდენად წარმატებული ხარ შენ აი ამ პირობითად თამაში. კი, კი. ანუ როგორც არის რა, ეხა წონაში რომ იყრეთ რა. ანუ რას უყურებ? უყურებ პარამეტრებს და უყურებ სასწორს. ეხა გააჩნია თუ მასაში მატულობ სასწორს არ უნდა დახედოთ, რომ გული გაგისკდება. აა თუ ფორმებზე მუშაობ და დავუშვათ ნუ რაც უფრო მეტი საზომია, მით უფრო უკეთეს ფიდბექი. ხო, გააჩნია მიზანი რა არის ეხლა, ანუ თუ მასაში მატულობ, პირიქით უნდა მოიმატო და ფორმები უნდა გაგეზარდოს, ნუ გაჩნია კაცი თქალია და პირიქით, ანუ მაგრამ ორივე ვარჯიშია. უბრალოდ მიზნები არის განსხვავებული. ამიტომ არის აქაც რა, ანუ აი ამ პროცესში აუცილებელია საზომი, ისიც როგორ კვირაში ადრე არ უნდა აიწონო, იმიტომ რომ გული გაგისკდება. ხო, და ასე თავიდან ეგრევე კაი შედეგი არის მერე ნელა. კი, მერე გიყინება და პლატო იწება ყველაზე საშიში. მერე გიყინება, ხო, ხო, ხო. აჰა, გასა. ეგეც ეგ არის რა, ანუ საზომები უნდა დაიყენო შენ და საზომები ახლა როგორც თქვი ორნაირი არის, შიდა საზომები და გარე საზომები, შიდა პერფორმანს მეჟერმენტები და გარე. მათ შორის ჩათვლის თანამშრომლების ბედნიერების გათვლით. აჰა. არა, გათვლა რა, ახლა ვერ გაზომა ბედნიერებას, მაგრამ კითხვარები და ელემენტები სკრამ მასტერიც იმიტომ არსებობს, რომ ეგეთ რაღაცებს უყურებდეს და ეგეთ რაღაცებს აუშვათ არა მარტო ეგეთ რაღაცებს აკვირდებდეს. ნინო, მოდი აი აქტუალური თემა არის ხო რა, ანუ ისე უგრუნდებით აი ამ გაურკვევლობას და აი ამ ქაოტურ ასეთ მოცემულობას, რაც 20 წლის წინ იყო, ანუ 10-ჯერ უფრო უარესი ეხლა გვაქვს და ამას ყველაფერს კიდეს პანდემია დაემატა, რამაც მართლა ნუ აი არია დარია ყველაფერი აბსოლუტურად და აი პანდემიამ რა გავლენა იქონია თვითონ ანუ აი agile-ზე ზოგადად ხო თქვათ ან თუ შენ გაქვს რა ინფორმაცია თქვათ რა გამოწვევებს უხენებს კომპანიას რომელიც ტრანსფორმაციის პერიოდში არის ხო ანუ ეს არის გამოწვევა არის ეს არის პრობლემა ეს არის შესაძლებლობა აი როგორ უყურებ ამას რა ანუ აი თვითონ პანდემია როგორ მოქმედებს რა ერთი რაღაცა შეთქვი რაც მითხარი რომ ანუ დაბუსტა სერიოზულად იმ ა ზოგადად ეხლა პანდემია ეს ვუკა სამყაროა რა იყო მანამდეც მაგრამ რაც უფრო მეტი ტექნოლოგიები შემოდის ნიშნავს რომ მეტად გლობალურები ხდებით გლობალურები გავხდით ბევრი ინფორმაცია სხვა დოზის კონკურენცია და ასე შემდეგ და ეს უკა სამყარო კიდე ეხლა საგიჟეთში ხო ცხოვრობთ და ეხლა გაგვიკვადრატო და ეს საგიჟეთია რა ამ პანდემიამ საერთოდ და ზოგადად საუბარია ეგეწოდებულ new normal-ზე ახალ რეალობაზე ანუ ამ პანდემია ბოლოსში რომ გავალთ მივიღებთ რეალობას რომელიც არასოდეს არ იქნება ის რაც იყო პანდემიამდე ეს ფაქტი ამაზე ყველა საუბრობს ძალიან ბევრი კარგი რაღაცა აღმოაჩინეთ ამასობაში ეხლა რაც შეეხება agile-ის
გავლენას. პირდაპირი კავშირი არის ამ პანდემიასა და HR-ს შორის და ზუსტად გეტყვით რატო. Პირველ რიგში ის, რომ ძირითადი დაუშვათ ჩეინჯები, რაც კომპანიებში გაკეთდა, დაახლოებით საუბრობ, ну, ეხა PMI-ის კლევებში 2-დან 3-მდე გლობალურად ესეთი გავლენიანი ხალხი იღებს ხოლმე მონაწილეობას რა, ამიტომ პირადად შეფს PMI-ის სორსია და PricewaterhouseCoopers არის ხოლმე ყველაზე ასე ვთქვა reliable რა, რომელზე შემიძლია მეც ვენდო ჩემს ბიზნესში და გამოვიყენო თავისუფლად ჩემს კლევებში. Სამი ძირითადი რაღაც მოხდა, ანუ 70-80%-ამდე ჩეინჯებზე ვსაუბრობთ, რომ პირველი ეს იყო digital transformation. მეორე ეს იყო სტრატეგიის ცვლილება და მესამე ეს იყო flexibility-ის ზრდა კომპანიებში. და flexibility-ის და რა არის თუ არა agile-ის პრინციპების დანერგვა. მოქნილი ვერ იქნები სტატიკურ იერარქიაში და სტატიკურ waterfall-ში. ანუ გლობალურად კომპანიებმა ეს agile ელემენტებით დეპარტამენტებში ან გლობალურად ან კლიანობაში დაახლოებით თუ არ ვცდები 55 თუ რაღაცა ცოტა ციფრი არ მახსოვს კომპანიების top 3 change-ი პანდემიის შედეგად. ამიტომ პირდაპირ გავლენა იყო. მე დიჯიტალიზაცია, დიჯიტალიზაცია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, agile პრინციპების გარეშე თანამედროვე გაგებით, ეხა ERP სისტემების დანერგვაზე არ ვსაუბრობ, ვსაუბრობ workflows partly remote-ის, სადაც visibility-ა. ამიტომ შესაბამისად ამ პანდემიამ პირდაპირ დაგვოსდა agile. Да, ისეთი სტატიკური ორგანიზაციების კი პანდემიის დროსაც და მერეც უკვე სხვანაირად დაიწყეს გუნდება მუშაობა, შედეგებზე დავიწყეთ უკვე მუშაობა. რეპორტები აღარ გჭირდება, ფურცლები აღარ გჭირდება, ყველაფერს პირობიტეთ ხედავთ, ну, მაგალითად Kanban board-ზე. დროის რეალურ მასშტაბში ფაქტიკულად. ხო, live-ში ხედავთ რა ხდება. სულ ამ ჭირდება მე ვიღაცასთან თათბილები ყოველ დღე, ამ ჭირდება სამოფეჭდილი რეპორტები, ჩავიხედე ქარზე, ხდება პრობლემა, ქარზე წერია. აღარაფერი იმალება და მე მჭირდება კონკრეტულად ერთ კვირაში შეიძლება ეს შედეგი გამიკეთო და სულ არ მაინტერესებს შენ ახლა ფოდიშტა დივანზე ხარ წამწოლილი არა თუ ოფისში მიზე ხარ გავსტუკეთ და ეს არის ძალიან კარგი რაღაცა იცით იმიტომ რომ მე ყოველთვის ვამბობდი რომ თუ ეს არ არის საქმე რომელსაც აი ესე face to face ადგილზე ჯდომა ჭირდება ვაკეთოთ რა საიდანაც გესიამოვნებდი პროდუქტიულობის ხარისხი იზრდება ამ დროს და მაგრამ პასუხისმგებლიანი სტატისტი, აი აქ გვაქვს სამუშაო რა, გლობალურად ძალიან ბევრ ერს, რა შორის ჩვენს. არ არსებობს თავისუფლება პასუხისმგებლობის გარეშე. ძალიან საინტერესო. ნინო, მოდი მაშინ მოდი ესეთ კითხვას დაგისვავ ხო სამ მრჩველო დამსწრეების კითხვებზე გადავალთ, ანუ უკუგებას რა დროში უნდა ელოდებოდეს კომპანია, რომელიც განიცდის agile ტრანსფორმაციას, თქვა, აი მენეჯმენტი როდის იგრძნობს, რომ აბსოლუტურად თვისობრივად ახალ მოცემულობაში არის, თქვა. ეგ არის, ანუ მაგაზე პასუხი არავის არ აქვს და გეტყვით რატო. ძალიან ბევრნაირი, როგორც თქვი, agile ტრანსფორმაცია არსებობს, რაც უფრო დიდი და ასე თქვა, ეს იერარქიულია ორგანიზაცია, მით უფრო დრო და ეფორტი გჭირდება. ხო? ამიტომ შეიძლება agile ტრანსფორმაციაზე დაგჭირდეს 2 წელი, 3 წელი და ბოლომდე მაინც ეფექტიური. ეს არის ongoing პროცესია. მე შეიძლება ერთი მოდელი დანერგე, დრო გადის და შემოვიდა რაღაც ახალი სოფტი, ახალი მეთოდი შემოვიდა. მოდი ეს ვცადოთ, არა? ანუ ეს რაღაცნაირად ongoing პროცესია. არა, ეს როგორია, ეს ადამიანი ერთხელ ვარჯიშს რო დაიწყო დარბაზში და მე მთელი ცხოვრება რო ვერ ეშვები. დაახლოებით ეგეთი მოწალვა იცის ამ. Ну, კარგი გაგებით. ამიტომ აქ უკვე თვითონ მაგრამ რა არ არის იცით კარგი მე ყოველთვის ნებისმიერ ცვლილებებში არის ძალიან ცუდი რომ მე საბოლოო რაღაც წერტილს არ დავსახავ ხოლმე. აი მაგალითად თქვა რომ მე წელიწადში მინდა მაგალითად მექნება 5-6 იტერაცია, თითოეულ იტერაციაში რას გავაკეთებ არ ვიცი და პირველში შემიძლია თქვა რა არის მე და მაგრამ მოდი ახლა ისე ავაწყო და დავგემოთ აი როგორც სპრინტში როგორც სკრამში რა ბექლოგები დაახლოებითი ბექლოგები ხო ვიცით მე ვამატებთ ხო ან დაახლოებითი ვიცით ამ გზით რო წახვიდე თქვა რომ ერთ წელიწადში და ერთ წელიწადში ახლა იტერაციის KPI-ის მიხედვით შენ გადიხარ და ერთ წელიწადში უბრალოდ რაღაც ნიშნულზე გახვალ არ დაასრულებ ხო ალბათ ნიშნულოვანი ახლა მე ვთქვი ანუ მასშტაბებს გააჩნია და კონკრეტულად რაზე მოილაპარაკე რა პროცესებზე როგორ გადაწყვეტ დანერგვას
იქიდან გამოდინარე შეიძლება მადა როგორი გაკალბათ ხო ხო იქ ფინანსები ხალხი როგორი ყავს იქ კომპეტენციები 52% ხალხის ფეილს იწვევს და წლიდან წლამდე აი ეს ტოპ 3 არ იცვლება თქო ნახო ჩაშადელი იმის წინანდელი ეს state of agile რეპორტები ეს ჩემი ასე ძალიან კარგი სორსია ტრენდი რო გაიგო გლობალურად რა ხდება იქ თუნი ის კუთხით და მათ შორის დევოპსის კუთხით ძალიან საინტერესოა. გლობალურად აღწევა ხასე თუ ისე ჩვენთანაც. ეცეთ საიდან სადღაც უნდა ავიღოთ ჩვენ ბენჩმარკი, რაღაცას უნდა დავედაროთ. ხო, ჩვენ აქ кейსები არ მოქვს. ანუ აბამა ჩვენი кейსი გაწერილი არ არის. ხო, ჭორების დონეზე და ისე რასაც გვეტყვიან, ეგ ვიცით იმის შესახებ თუ რა ხდება. ამიტომ საიდანღაცი და სადღაც ეს starting point-ი უნდა ავიღოთ და ზუსტად აი ეს სტატისტიკები და ეს რეპორტები და კვლევები აი ესეთი სანდო ორგანიზაციებისგან არის ის რაზეც შეგიძლია აიღო რაღაცა ესეთი საწესი წერტილი და მეორე უკვე უნდა იფიქრო აბა ამის შეთა როგორ გააკეთებ. იმიტომ ახლა copy paste რო არ მუშაობს ჩვენ ამას მეფიქ კახასთან რო მუშაობდი ბენდოსთან მაშინ რა მეტაში. ეს იყო 2004-2005 მაშინ მივხვდით და იმის მერე ახლა დიდი კი არაფერი შეცვლა ამ ქვეყანაში. ფრიო რო არის აქ ჩვენ ესე მიყვებით რა და გეფი ჩვენ შორის არ პატარავდეთ. Ну, ცოტა შეიძლება დაპატარავდეს და კი, რაღაცეებში დაპატარავდა, მაგრამ ეგზისტენციალურად. რაც მიყავით ის დავში. მაგაში აბსოლუტურად გეთანხმები. ნინო, ეს რაღაცა შეიკითხები კიდე, ანუ არის არსებობს ესეთი თემა, თემა რა ანუ ეს common misconception-ები რა, ანუ არასწორი წარმოდგენები, რაც არის agile-ზე, ეს შენი გამოცდილებიდან უშუალოდ რაც შენ გაგაჩნია ხო, იგივე თქვა საქართველოს ჭრილში. ყველაზე გავრცელებული არასწორი წარმოდგენები, ანუ რა არის agile, აი თუ შეიძლება რომ აი მაგაზე რაღაც ორი სიტყვით თქვა რა, რომ ნუ არასწორი წარმოდგენები რა, ზოგადად წარმოდგენები არ არის ხოლმე, ანუ რა არის რო უთხრა, აბა რას გულისხმობ agile-ში ვერ გეტყვიან ადამიანები. აი როგორც აი PMI ვინ არის ტიპის. უბრალოდ აი აკეთებს და რა მეც კონკრეტულად ამას აკეთებს. გაიგონა სადღაც ვიღაცა აკეთებს და სიტყვის მასალა, ანუ agile. ეს არის პირველი ჩემი აზრით ტრაგედია, რომელიც განათლების პრობლემაა და ეგ არ არის ხა მარტო ჩვენი ქასთან პრობლემა, ეხა გლობალურად რო ნახო ძალიან ბევრი ქვეყანაში არის განათლების პრობლემა. ხო, ეხა. აი ჩვენ გვიყვარს ხოლმე რა ქართველებს, აი ქართველები, აი დამიჯეროთ, რომ ძალიან ბევრზე ძალიან მაგრები ვართ რა. აი დამიჯერე ხა გლობალურად თითქმის ყველასთან მაგ ხოლმე შეხება, სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა პროექტებში უკვე რავი. 20 წლის ასაკიდან ეგრე ვმუშაობ და მეწუნეთ, რომ ბევრ ამში გაცილებით ძალიან მაგრები ვართ და არ გვინდა. ეხა ჩვენი ძაგება გვიყვარს ხოლმე განსაკუთრებით. კი, ხო, ეგ არ პოპულარული რაღაცა თქვი, ანუ არაპოპულარული რაღაცა თქვი, ხო. აა, მაგრამ ეხა პოლიტიკოსი არა ვარ, კენც არ ვიყრი და ეხა აი დარდით არაპოპულარული რაღაცა თქვი კიდე. აა, ხო. აი, კი, აი პრეზიდენტზე რო ვიყრი, კენც რო გავხდები რაღაც, მაგრამ პეჩი მივახციე მე მაგის სასახს. ოკეი. შემიძლია. აა, მაგრამ არ მინდა. აა, ხო, ეგ არის პირველი გააზრება და ეგ მარტო agile-ს არ ეხება. ციფრულ ტრანსფორმაციაში რას გულს არ ვიცით, ვოტერფოლი რა არის? არ ვიცით, ხო, იმიტომ რომ ეხა შენ მაგალითად თუ გინდა გაიგო კაპიტალიზმი, უნდა წაიკითხო პირველი მარქსი ენგელსი არა, მაგის გარეშე. ვერ დაადარებ, ხო? იგივეა ეს ვოტერფოლი, არ ვიცით. ეჯაილი, არ ვიცით. პროექტის და ოპერაციული საქმიანობის გარჩევას ვერ ახდენენ ორგანიზაციებში. ანუ ისეთ რამეს ეძახიან პროექტებს და პროექტ მენეჯერს კლასიკური გაგებით, რაც საერთოდ არ არის და პირიქით. ხო? აა, მას წინ ეხლა აი რამდენჯერ შევხვდა, აი ხა რო არ თქვა მოვკვდები რა. თქვი. ეძებენ პროექტების და ეხა ბოლოს ვისაც დაუპოსტე ეხა თუ ის ნახავს ამ ვიდეოს, ნახავს. პროექტების მართვის მენეჯერი, აი ამიხსენი ლევან რა არის. აა, პროექტ მენეჯერ მენეჯერ project manager-ი კვადრატში? მართვის მენეჯერი. ანუ ეს ხო სინონიმია. აბაო, ბევრ პროექტს რომ მართავს, იმას რა ქვია? მან გააჩნია რას აკეთებს. თუ იმას ბევრი პროექტი აქვს, უბრალოდ ვირივით აპახავე project manager-ს, ხო, ამას არაფერი არ ქვია. თუ მან ცალკე PM-ები აქვს ქვემოთ და ეს უკვე და დალინკულია პროექტები, program manager-ი ყავს, არა დალინკულია portfolio manager-ი ყავს. ო, ეგეც კი, ანუ აი ეს არის პირველი პრობლემა, რომ agile რა არის, არ ვიცი. და ვიცი რა კარგად იგუგლება? მაგას გასანანი, ანუ ყველაფერი დევს ზედაპირზე. ხო, წუთია ვიდეოები დევს YouTube-ზე, სადაც safe რა არის ახსნია, Scrum in 5 minutes-ს ქვია. კი. In 10 minutes-ს ნახავ, in 20
მინს ნახა თუ გეზარება ხო ჩარტე მანქანაში მოусმინე რუსული გინდა ინგლისური გინდა ნუ ქართულად გვაქვს შიმშილი ამ ლიტერატურის მაგრამ არ იწერება კი სამწუხაროდ არა ხარ ან თუ ითარგმნება ძალიან დიდი აი სხვა ეს ხარ მეწერ ქართულად რამდენიმე სტატიას დოქტორანტურისთვის წერდა თორე არც მაგას არ დავწერდება არის ინგლისურად ხო აი ხო და რას ვაუ ეგ არის პირველი ხო და მეორე უკვე აი ეს გააზრება არასწორი აი მაგათ მე ძალიან ბევრი გამსმენია როგორი რაღაცა იცი აი ლინ სტარტაპთან მიმართებაში სხვა ეხა ხო ცოტა ჯაილის ერთ-ერთი ის არის რა რომ ეგ გულისხმობს მე რაც მინდა ის უნდა ვაკეთო და რაღაცა არანაირი წესი არ არსებობს და რასაც მინდა იმას გავაკეთებ არ არის გრძელი სოლის სკრამში ჩაიხედა როგორი გაწერილი პროცესია. კოდი ძალიან ყველაფერი ძალიან გაწერილი პროცესია. კანბანში არის ზოგმა კანბანი ხა ნაწილობრივ არის ეჯადი, სადაც ტოიოტადან წამოვიდა, საერთოდ ლინიდან ტოიოტადან და ეს როლინგ ვეივი და შეგვი წარმოიშვა ეს ეჯაილისები ხო? ანუ პრერეკვიზიტი ეგ იყო და არ არის ეგრე რა. თავისუფლება ისევ და ისევ ეს არ არის რაც მინდა ის ვაკეთე პასუხისგებლობა რა შენი საკუთარი თავის და გარშემოყოფების მიმართ მათი საკუთრებისა და მათი სიცოცხლის მიმართ პასუხისგებლობა თავისუფლება პირველ რიგში აი ეს კომპონენტი იკარგება რა და მე ის რომ მაგალითად აი ხა მე რომ მოვინდომე და ბევრი ფული ჩავდო ნებისმიერი ის გავხდები რა ეჯაილი გავხდები უპრობლემო ნუ აი ეს ეგრეც არის რაც არ არის ფულზე არის მოცა მნიშვნელოვანია თუ გაწევთ ახლა ახლა კაი პარტნიორები და იქიდან მაგალითად ის გამოყვები ამ პროცესში კი ხო ხო უცხოელები ინვესტიციები საჭირო იქნება ყველა ხო მაგრამ მარტო ფულით ვერ გააკეთებ რა თქმა უნდა ფული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩამოგენელია მაგრამ მან ზოგადად მენეჯმენტის დამოკიდებულება თანამშრომლის მიმართ სულ სხვა ანუ ფაქტიურად შენ ზემოდან აღარავინც აღარ უნდა უყურო პარტნიორები ხართ ფაქტიურად შეიძლება წილს არ იღებს კომპანიიდან მაგრამ სხვა დამოკიდებულება რა აი სუფროსობა ნუ ეს გარკვეულ მე ხა ჩემი მან ცხადელი ხა უჩო საქმენობდი აქ იქაც ესეთი შიფტი იყო ანუ ჩვენ არ ვართ ტელევიზორები ჩვენ ვართ დამხმარეები და აი ეს ამის ახსნა ანუ ეს კულტურული შიფტის გაკეთება თვითონ აი აუდიტორებში ბისტანცა ეს რევიზორული წარსული ქონდა იყო აი რა ვიცი ყველაზე სერიოზული გამოწვევა რა იმიტომ რომ აი ამ პაგონების მოხსნა ასე ვთქვათ აღუნდოდათ რა ანუ იმიტომ ეს იყო შემადგენელი ნაწილი ასე ვთქვათ მათი საქმიანობის ამას ბროდ ვერანაირად ვერ ემშვიდობებოდნენ და არ ემშვიდობებოდნენ რა და ანუ აქაც ხა ძალიან ბევრი მას ხედავ ხოლმე რა ერთი პერიოდი ახლა ადრე შემოსავლებში ცენტრი იყო მაგრამ არა რაღაც რაღაცები იცვლება მაინც რა და ახლა ეს ცვლილებები პრინციპს აბოლოჯამში გარდაუვალია კარგი ჩვენი დრო აქტუალ კლიენტ ამოწურეთ, ამიტომ მოდი გადავიდეთ ახლა შეკითხვებზე, რაც გამომგზავნეს და ერთ-ერთი შეკითხვა იყო, საქართველოსი დაახლოებით რამდენი ხანია რაც ეჯაილი, ანუ არის აქტუალური, რაც აქტუალური გახდა, ანუ რა დროს ითვლის ასე თქვა. საქართველოსი ახლა თუ ზუსტად მახსოვს, ძალიან ისეთი აქტუალურობა ასე ალბათ დაიწყო გეტყვით, ასე 6-7 წლის წინ დაიწყო ამან აი ამ ტერმინმა დაიწყო გავრცელება რა, ანუ და ზოგადად აი პროექტების მართვა როგორც ასეთი რა დისციპლინა და ის ძალიან დიდი თავის დროზე როლი იმუშავა ბიპისა და თავისუფალი უნივერსიტეტის ერთობლივმა პროექტმა აი ეს ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის მაგისტრის პროგრამამ სადაც ძალიან ბევრი ადამიანმა გავიარეთ იქ ერთი წელი სწავლობდი პროექტების მართვას და აი ზოგადად აი პროექტების მართვის სწორი პრაქტიკა ეს პროექტი დაიწყო 2009 წელს დაიწყო და 10-ში უკვე რაღაც გაჩნდა ბირთვი, რომელმაც სწორად ვოტერფოლი. მანამდე ფრაგმენტულად იყო, იცით ხალხი, ვისაც უცხოელებთან უმუშავია, ვისაც უცხოეთში უმუშავია. და მეორე უკვე ნელ-ნელა ეს ახალმა ტრენდებმა, იცით ჩვენ რო გავჭერით გზები უცხოეთზე, აი ამ პროფესიულ ნეტვორკებში რო გავხსენით უკვე გზები, თან წამოგვეწია ეს ასე ვთქვათ ეს დიგიტალიზაცია, სოციალური ქსელები და რაღაც. უკვე ამ ცოდნა დაიწყო შემოს. ანუ სოფლიო უკვე აკეთებდა ჩვენთან რომ შემოვიდა. ასე რომ აი ესე მე ვიტყოდი რომ ასე 6-7 წლის წინ დაახლოებით ახლა ზუსტად თუ ესა დაიწყო ამან შემოსვლა. მაგრამ ყველაზე დიდი აქტუალურობა მაინც ახლა აი გარ უნდა აუცილებლად თუ დააღნიშნოთ აი ესეთი დაბომვა დაიწყო მას შემდეგ რადგან TBC-ს გამოაცხადა რომ ეჯა ტრანსფორმაციას აკეთებს. ამან ძალიან სერიოზულად დაბუსტა ეს კონკრეტული. შეიძლება ტრენდი შექმნა ალბათ, ხო? ტრენდი შექმნა, კი, შეიძლება. მე პარალელურ რეჟიმში ვარ, BP-ში და იყო დაწყებული, მაგრამ ეხლა რა ეტაპზე ჩემი მეგობარი აკეთებდა ეჯაილ კოუჩად ყავდა და
მესათვის საქართველოს რამდენიმე ჯერ ყავდა ეს ადამიანი, ისეც რაღაც ლექციები და რაღაცები, ჩემი მეგობარია ლიტველი და ბიპი მაც ხო. მაგრამ ბიპიზე შედარებით უფრო ცოტა ინფო გვაქვს, ვიდრე ხა ტიპის იმაიც ესეთი გლობალური ჩვენთვის კომპანია ხო. ყველა ნაბიჯი და ყველა ვიყენებთ და ასე ვთქვათ ხო. კაი, დღევანდელი გამოსახედიდან ასეთ კითხვა არის სამშენებლო სფეროში რამდენად პრაქტიკულია Agile-ის გამოყენება Waterfall-ის ნაცვლად. Да, кай, კითხვა. I get it. სამშენებლო სექტორი. ხო, ხო, ხო. გეტყვით, ანუ თუ აი ამ კონკრეტული კითხვის ავტორი LinkedIn-ზე დამიმატებს, მე საინტერესო кейს ჩაგიგდებთ, მე არ არის ქართული кейსი, რა თქმა უნდა, და кейსები არა, მაგრამ აი ჯორების თონეზე. Ну, გავიგებთ, რამოდენიმე არსებობს кейსი პრეცედენტი უკვე გლობალურად, როდესაც სამშენებლო სფეროში, ანუ ყველაზე სტატიკური სფეროები პროექტების მართვაში რა გვაქვს? ეს არის, რაც კი რამე მილიტარის უკავშირდება, ანუ ჯარებს, ხო, აი თავდაცვას, იქ არის საოცარი სტატიკურობა ყველაფერში. და მეორე არის აღიარებული ზუსტად სამშენებლო სექტორი, რომელიც სპეციფიკიდან გამომდინარე ახლა როგორი რაღაცაა, იცი? ტიპური სამშენებლო პროცესი Agile-ით როგორი იქნება, იცი? ჯერ ავაშენე სამზარეულო. ვაჩვენე, მოგწოს? არა, მოდი რა კედელი გადავღებოთ და მოდი აი აქ ახლა მივუდგათ სპალნა. ანუ მივუდგი სპალნა, ხო? ახლა მოდი დავაშენე. ანუ საქმის სპეციფიურობიდან გამომდინარე, ანუ ეს სრულად Agile, ესეთ იტერაციული ვერ იქნება, მაგრამ გარდა იმ უცხოური кейსების, რომელსაც ჩაგიგდებთ, მე გავაკეთე საინტერესო რამე. ერთ-ერთ სამშენებლო და საწარმო ესეთ დიდი კომპანია, სადაც ახლა კონსალტინგი გავაკეთე, იქ გავაკეთე ძალიან საინტერესო რამოდენიმე ელემენტი დაინერგა. ხო? როდესაც ჩვენ ახლა ეს enterprise wide workflow-ები გავაკეთეთ ამ Kanban board-ებზე, ხო? Kanban board-ები აქცენტი, იცით როგორ გავაკეთეთ სტრუქტურა, ანუ თითქოს სტრუქტურა იგივეა, მაგრამ რა გავაკეთეთ პროფიტ ცენტრების ირგვლივ, გავაკეთეთ მცირე თიმების უწყვეტი მუშაობა ოპერაციებში. ანუ შენებლობა როგორც ახლა წინასწარ ნახაზი და მე ვაკეთებ ახლა სხვანაირად ვერ აღშენებს ახს, ხო? იმიტომ რომ ფიზიკის კანონებია. ანუ ფიზიკის კანონებს ვერაფერს უბრალოდ, მაგრამ იმის იქით ადამიანების მუშაობას მცირე გუნდებს, ნაკლებ რეპორტინგს, პროფიტ ცენტრების ირგვლივ მცირე თიმების ინტერაქციებს. ეს დაინერგა. აი ეს ნაწილი რეალურად ჩემ ხელში გაკეთდა არასწორი სიტყვა. მეგრე გამოვიდა, იცით? მე რო დაუკვირდი და გავზომე, მივხვდი რომ Agile-ის ელემენტები თავიდან არ ფიქრობდი, რომ სხვა KPI-ი მქონდა, სხვა რაღაცებზე, ანუ Agile-ის ჩემი დანერგვა ის მიზანი არის. მაგრამ ეგრე გამოვიდა. და იქ უცხოეთში ხა გაცილებით უფრო ისე გადახტომის საშუალება აქვს, ხა ცოდნა გაცილებით მეთხანს ითვის კომპეტენციებს, ხა რაც არ უნდა ეწყინოს, განსხვავებულია რა, უფრო მაღალია და ამიტომ მე შემიძლია გაგიზიარო, ძალიან საინტერესო. იქაც კომპონენტულ დანერგვებზია საუბარი, იმიტომ რომ ხა ტიპური ფიზიკური პროცესები, მექანიკა, ფიზიკა, ну ის ყოველთვის ესე იქნება რა, თუ ბუნება მარიცვალა ფერი და ერთშეიერ დღეს ფეხები ზემოთ არ გავიხვიცეთ. არ შეიცვლება, მაგრამ აი ესეთი მომენტები და ეს არის მომავალი ჩემი Agile-ის რა. ამ სფეროების განვითარებასთან ერთად ჩვენ აი ეგეთ ძალიან საინტერესო რამე გამოვიდა რა, ну ეს ბევრი პრინციპი გაკეთდა რა და უცხოეთშიც ეს ეგონდა თქვა ცოტა მეტი გადახდენდა. მეც გადახდა. ხო, აქ შეგვახსენეს კომენტარებში რომ საქართველოს ბანკიც ასე ვთქვათ, Agile-ს იყენებს და ო, კი, IT დეპარტამენტში ახლა, კი, რა თქმა უნდა, ახლა მან Agile-ს იყენებდნენ. მე ვამბობ enterprise wide ტრანსფორმაციაზე. ანუ თლიანად კომპანია როდესაც აცხადებს, ხო, თორემ ახლა საქართველოს ბანკის ახლა მე სტუდენტები მყავს ხოლმე იქიდან, ახლა ჩემი უახლოესი მეგობრები მუშაობენ და კი, ანუ ესე IT დეპარტამენტები ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი ორგანიზაციაში, მათ შორის საჯარო უწყებებში, კი, აქ არის საუბარი ესეთ enterprise wide agile ტრანსფორმაციაზე. ამაზე არის საუბარი. ისე მაგრამ მე მაინც არ შემიძლია რა ვკითხო რა, ალბათ ყველაფერი რა თქმა უნდა ინდივიდუალურია, მაგრამ აი როგორ გადაწყვიტოს კომპანიამ თქვა, თქვა რა მიიღოს ხელმძღვანელობაში, როდესაც იღებს გადაწყვეტილებას რითი მიდის, იწყებს პილოტურს, თქვა IT დეპარტამენტის შიგნით, იწყებს თლიანად IT-ის გადაყვანას,
თუ იწყებს ანუ ამ scaled agile-ზე გადასვლას ეგრევე, აი და რითი უნდა იქნას ანუ scaled agile-ზე შენ enterprise-wide ეგრევე რო დააბრეხო და გადახვიდი, არ ამგონია გამართლებული არანაირად. აი კომპანიის იმას ფიზიკურ ზომას თუ აქვს უპირატესად. კი, ახლა უყურეთ, ხო. ანუ ჯერ ერთი ორგანიზაციის ტიპი რა არის რა. ზოგადად, ანუ წლების განმავლობაში განხორციელებულმა agile ტრანსფორმაციის და არა მარტო პროექტებმა ესეთი რამე აჩვენა, რომ ზედა რგოლის სრული გააზრება, საჭიროებების რეალური გააზრება და საპილოტე გუნდი და ეტაპობრივი გადასვლა ამან აჩვენა გრძელვადიან პერიოდში ყველაზე კარგი შედეგი საშუალო სტატისტიკურად, ხო? შეიძლება შენ საუკზე წახვიდე და გაფიქრდე, შეიძლება ერთიანად ნაჭახი დაარტყა ცხონებულ ბენდუს რო უყარდა ხოლმე, ხო, ეს დაარტყავდა. ხო, მაგასაც ჩაკუჭი. ხო, მაგრამ ეხლა ბენდუსთან რო ჩვენ ეჯაილ გუნდებში მუშაობთ, ლევა კლასიკურში, ეხლა ეგეც უნდა ის ძირელად ტიპური ეჯაილი იყო ის, რაზეც ჩვენ მუშაობთ, რომ მაშინ ტექნოლოგიები არ ქონდა, ფანდიანი ნოკიები ქონდა, ერთ განსხვავება იყო ერთადერთი. მართლა ფანდიანი ნოკიები ქონდა. კი. ბლეკბერი ქონდა ვატოს ერთადერთი და ყველა გიჟები ვითუყურებდით, ეს რა არის? ეგრე იყო ზუსტად. ხო, აფასები ვითყავით. აა ხო და ანუ რისი თქმა მინდა აა ეს რეცეპტი ცოტა ძალიან ძნელია რა. მაგრამ უბრალოდ ეხლა შენ სოფლიო გლობალური პრაქტიკოსები გეუბნებიან, რომ ესე არის კარგი. აქ ძალიან ბევრი ფაქტორია. აქ არის მასშტაბი ორგანიზაციის, ორგანიზაციის ტიპი, ხო? აა ერთი მიმართულება გაქვს თუ კომპლექსური? ეს კომპლექსური რა არის? ხო, ანუ სამშენებლო ხარ, IT დეპარტამენტი არის ყველგან. მარტო IT დეპარტამენტის გაეჯაილებთ, ნახავ ეფექტს IT დეპარტამენტში და სხვა დეპარტამენტები ნახავენ პირობითად ამ IT-ის მუშაობის უკეთეს სპეციფიკაში, მაგრამ იქვე დარჩება ეს. ხო? თემა არის ახლა სხვაგან როგორ გადავ ექსტრაპოლაცია როგორ გავაკეთო. და აი მან რა, ანუ ყოველთვის მარტივია მენეჯერისთვის თქვა, რომ იქი მუშავა უკეთესად, ნახეთ რა კარგი შედეგებია და თქვენაც. ანუ, ოდესაც ადამიანები რეზისტენტულობა ადამიანების ზოგადად მცირდება, როცა ისინი პირობითად აი ამ ცვლილების ეფექტს საკუთარ ჯიბეზე იგრძნობენ. ანუ ფუზი აქ არ არის საუბარი რა. როცა ნახეს, რომ იქ კარგად ამუშავდა, мотиваცია მეტია, რეზისტენტულობა ნაკლები და რაც უფრო დიდია ორგანიზაცია, მით უფრო რთულია რა. ზოგადად. ხო. აი ეს მე ყველა შეგახსენებთ, ანუ რო შეგიძლიათ შეკითხები ანუ ჩატში დაგვისვათ, ერთი წუთი კიდე რავი დავველოდოთ თუ რამე შეკითხვა წამოვიდა. და მე ნუ მაგაი პროცენტი და დამწყები პროექტ მენეჯერისთვის რა რჩევა გექნებოდათ? აი კითხვა არის. ხო, გააჩნია რა სფეროში გინდათ, Agile-ში გინდათ თუ Waterfall-ში გინდათ მუშაობა? ანუ ცოტა სხვადასხვა career path-ებია, მაგრამ მაინც ხო, ანუ დამწყები აა ზოგადად ნებისმიერი PM-ის კარიერული გზა არის ესეთი რა, რომ აუცილებლად პირობებში Agile-ში ცენტრი. აა შენ შეიძლება აუცილებლად განათლება. ცოდნა გჭირდება, აი განათლება ალბათ არასწორი სიტყვა გამოვიყენე, ცოდნა გჭირდება რა. იმიტომ რომ ორი მომენტია. შენ რომ მართო პროექტები ორი რამე უნდა იცოდეთ. საფუძვლების დონეზე მაინც. პირველი ეს არის ის ტექნიკები, რომელიც პროექტების მართვაში technical skills რასაც ეძახით, ხო? ტექნიკები პროექტების მართვის. Agile-შიც ახლა 20-მდე მეთოდია, ხო? ანუ შენ თუ Scrum-ში არ ერკვევი, Kanban-ში არ ერკვევი და შესაბამისი სოფტებთან familiar არ ხარ, არ გამოვა. ეს რაღაც უნდა ისწავლო. თვითონ ისწავლი Udemy-ზე კურსი ყიდი თუ სადღაც რაღაცას დაესწრები, ხო? ეს აბსოლუტურად თქვენი არჩევანია რა. ცოდნა გჭირდება. თუ ადგილზე ვიღმე გასწავლის სამსახურში, აუცილებლად გჭირდება ცოდნა. მაგრამ ყოველთვის რას ვეუბნები ყველას, არა ტყუილ უბრალოდ არაფერი არ ისწავლოთ რა. შეიძლება ტყუილ უბრალოდ რაღაცა წაიკითხო, ის ყოველთვის დარჩება შეცნობიერებაში და არ ამოიშლება იქიდან არასოდეს, მაგრამ გონია რომ გავიცხნება სინამდვილეში არ გავიცხნება. ჭირდება პრაქტიკა. პრაქტიკის გარეშე პროექტ მენეჯერობა არც Waterfall-ში შეიძლება, არც იმაში, ხო? ეხლა შე რო კარგი პრაქტიკა აკეთო რომელიმე სფეროში. განსაკუთრებით Agile-ი არა, ლევანმა აღნიშნა, რომ 50% ტექნიკური სკილები არ არის აუცილებელი იყო დეველოპერი. რო Agile პროექტი მართო, ხო? და Agile-ის სხვა სფეროებშიც გადადის. ანუ შენ გჭირდება სფეროს ზოგადი პროცესების ცოდნა, რო სფერო მართო.
ეგარი ნებისმიერში, კონსტრაქშენში იქნები, შენ ინშურანსში იქნები, ბენკინგში იქნები, თუ IT-ში იქნები, შენ შეიძლება სფეროს ზოგადი პროცესები შეცოდე, ხო? ეს ორი რაღაც უნდა ისწავლო. მეორე, ან ორივე ერთად შეიძლება ადგილზე ისწავლო და მეორე პრაქტიკა. აი პრაქტიკა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, სწორი პრაქტიკა, სწორ ორგანიზაციაში უნდა მოხდეთ, რომელიც პროექტს და ოპერაციულ საქმიანობას მაინც გააჩნდეს და თარჯიმას PM-ს არ დააქნოს რა და პირიქით. ისეთი job description-ები მაქვს ნანახი, რომ აი ან ეხლა კიდე ცოტა რაღაცნაირად გამოსწორდა სავით, აი 1-5-6 წლის წინ იყო, აი შოკი გქონდა ხოლმე ხა ჩვენ სექტაში რომ იმოვიხილავდით ხოლმე ამას, სრული შოკი გქონდა ხოლმე ამის დამწერი და განახა. ნინო, ესე იგი, მოდი ხა Q&A-ში მოვიდა კიდე კითხვები, ანუ რა არის გამოწვევები მაგაზე პრინციპში ვილაპარაკეთ, და რატომ ფეილდება Agile, ეგ თქვით. მოდი ესე და ანუ ორი კითხვა არის თითქმის იდენტური, ანუ რა არის ისეთი სფეროები, სადაც Agile-ში არსებული ჩარჩოები არ იმუშავებს და ახალი მოდელის გამოგონება იქნება საჭირო და ამას შეიძლება მივაბად მეორე კითხვა, ანუ სფეროები, სადაც Agile ამუშავებს, არ მოქმედებს. მე ესე დავსვავდი კითხვას, დღესდღეობით ჯერჯერობით არ არის გატესტილი. ესე დავსვავდი მე კითხვას. ხო? ხო. ეს არის ტიპური სტატიკური სფეროები და ტიპურ სტატიკურ ორგანიზაციებში. ხო? ხო. სტანდარტული გაგებით სამშენებლო სექტორი, ახლა მე რომ ვთქვი, რომ სამშენებლოში მე რაღაც გავაკეთებ და ვიღაცამ რაღაც, ეს არის ფრაგმენტები. ხო? ან შეიძლება იყოს ვარი ჰიბრიდი. ჰიბრიდი. კი. ამიტომ ჩემი აზრით ეტაპობრივად ნელ-ნელა Agile პრინციპები წავა ყველა სფეროში, მათ შორის მილიტარიშიც, ჯარშიც. Why not? ხო, საინტერესო იქნება. ამი ხა ჯარში ნამუშევარია და ძალიან საინტერესო საყურებელი იქნება პირობ და ბანკა. ხო და რისი თქმა მინდა რომ დღესდღეობით ახლა სტატიკურად ტიპური waterfall-ურ სფეროებად რაც ითვლება, ეს არის construction-ი, ეს არის production-ი. ხო, ეს არის ნუ მილიტარი როგორც სფერო, იქ სადაც იძახიანო არა Agile ვერ იმუშავებს და იქ სადაც ანუ ესეთი ფიზიკო-ქიმიური constraint-ები გვაქვს, ეს იტერაციები ფიზიკურად არ გამოვა რა, მაგრამ ისევ და ისევ ვამბობ, კომპონენტურია ეს ესეთი ჰიბრიდული მოდელები ეტაპობრივად ჩემი აზრით შევა ყველა სფეროში. ეხა 100 წლის მერე თუ ესეთი ტექნოლოგია შეიქმნა, რომელიც Agile-ით სახებს აგვაშენებინებს, ნუ გამოვეცხავთ. დღესდღეობით მაგის ტექნიკური შესაძლებლობა ფიზიკურად არ არსებობს, ხო? ესე სამფეროებს რაც შეეხება, ეხა ერთ-ერთი მაგალითი მე მახსოვს, ანუ როგორც წარმატების მაგალითი იყო განხილვიდან Agile-ის იყო რაღაც კონკრეტული ტასკი იყო რაღაც სამფერო გემის დატვირთვის მომზადების იმისთვის რო ვქვათ ეს რაღაც ხანგრძლივი მზარდობისთვის იყო და ანუ რაღაც სკრამის ელემენტები იქნა მათ გამოყენებული და წარმატებით გაართვა იმ მენეჯერმა, ვისაც ეს ლოგისტიკა ებარება და ანუ მილიტარი ხო ბევრი იმისგან შედგება, ეს შედგები წარი ლოგისტიკა არიან. ზოგადად აი ყველაზე ესეც სტატიკურ სფეროდ მიიჩნევა, ან მენეჯმენტის ხო, ნუ კონსერვატიული თეორიებში, კონსერვატიული სტატიკური მიიჩნევა, ნუ კიდე იყო რაღაც. ხო და ანუ პრინციპში რავი, სულ ეს არის, მე მგონი. ანუ მე მაინც ვიტყოდი, რომ არ მუშაობს, დღეს არ არის ტესტება უბრალოდ რა. აი ესე ვიტყოდი. ანუ ხო. ხო, ანუ კითხები მოდის. ყველაფერი ძალიან სწრაფად ვითარდება, რა, იმდენად სწრაფად ვითარდება ყველაფერი, რომ აი ნურასოდეს ვიტყვი, ნურასოდესო თუ რაღაცა მე ქართული ცოტა კარგად არ ვიცი. ხო, არავინ არცით. ხო, აი. ეგრე და საერთოდ არ იქნებით. კი, ნუ ახლა. ეხა თქვენ რა მაგალითად აი 2 წლის წინ აი პანდემიამდე გახა, მე ხა მაგალითად ხარ მაგალითად დიდი ბომში, ხო? და გაქვს რაღაც დამკვეთრ შეხვედრა სადღაც რუსთავში. და რო გეკადრებინა, რომ მოდი ქოლი გავაკეთოთ 20 წუთის გამო, მე მთელ ორ ქალაქს ნუ გამომატარება რა. რას ლაპარაკობ? შეურაცხყოფილი იქნებოდა ადამიანი თაობები. დღეს აი 2 კილომეტრზე აღარ გადის ხალხი, იმიტომ რომ ნახეს, რომ არც რთულია და იგივე ეფექტზე გავდივარ დაახლოებით. ეხლა შენი პომადის ტონი თუ კარგად ვერ აღიქვეს Skype call-ზე ან Zoom call-ზე, ეხლა აი ეს რა იძლევა შედეგს მოლაპარაკებებში, საქმის კეთებაში ყველა მიხვით. აჰა. აჰა.
და ძალიან ზურიანი საქმე ინტერესს კიდევ იმეს რა უმარიაჟოდა. ანუ ძალიან კარგად დავლაგდით რა, ამა ეს 2 წლის წინ წარმოუდგენელი იყო. სერიოზული ეკონომია ხა წარმოიდგინე, ანუ აღარ გიწევს. არა, დროის ინვესტიცია ეხლა მე პარკინგი მე ვაუცი ანუ. ანუ მნიშვნელოვანი ხა ჩვენ შეიძლება გიწევს ხომ შეხვედრებს იარულა მნიშვნელოვანი დრო მიდის მგზავრობაზე, პარკინგზე, ანუ რაღაცაზე რაც უშუალოდ პროდუქტებთან დაკავშირებული არის. ერთიერთი და მე დაღლა გადათვალე. აი საცობიდან რომ მოხვალ 1 საათი არაფრის თავი რო არა გაქვს. პირველი რაც ჩვენ აღმოაჩინეთ იყო ის რომ ანუ შეგვიძლია წარმოუდგენლად დიდი მეტი რაოდენობის შეხვედრები გავაკეთოთ რემოუტად ვიდრე ნუ ფიზიკურ საათს მომდინარე. 2 წლის წინ მიუხედავად იმისა რომ რამდენი წელია Skype-ი არსებობს, Zoom-ი არსებობდა, Teams-ი არსებობდა, ისა რა ქვია, ტელეპოტენციალს განსხვავებით. არ ვიყენებდით, იმიტომ რომ ნუ ეს შეურაცხყოფა იყო იმისთვის რომ გეთქვა, მოდი რა ქვია, ანუ კოლი გავაკეთეთ. ანუ აი მართლა რა, ანუ არ ვიცი, მაგრამ ერთი უჯერ გლობალურ პროექტებში რომ ვიყავი შეჩვეული ეგეთ ქონებს. ერთი უჯერ ვკადრე ვიღაცას და ნუ არ ვიცი. ქართველობა წავარდი. სრული ამ სიტყვის ნიშნები. ა დღეს ოკეია. ამიტომ ეხა აი არასოდესო და დღეს არ გატესტილა, მაგრამ ეტაპობრივად ეხა როგორც იმოიწყება მილიტარის რაღაც კომპლექსი იტესტება რა. მაგრამ ყოველთვის ოტეხოს თავისი ადგილი ექნება მაინც რაღაც ჯერჯერობით უახლოესი ალბათ 50 წელი და ეჯაილს თავისი, მაგრამ ეჯაილი უფრო მზარდი იქნება ყოველთვის ვიდრე ოტეხოლი მაინც თავის რაღაც უკიდურეს აუცილებლობაზე დარჩება რა. აი ერთი კითხვაც მაშინ და ანუ ეჯაილ ტრანსფორმაციისას რა რიგითობით გვირჩევთ პრაქტიკების დანერგვას, მაგალითად იტერაციულობა, მიზანზე ორიენტირებულობა, დეპენდენციების ჩახსნა და ასე შემდეგ. აა, ეხა იტერაცია მიზნების გარეშე აბა როგორ არის? ხო? აა, ანუ მე გლობალური ჭკვიანი ხალხი მაგას ამბობს ეხა მარტონინო, ეხლა ანუ არა, არა ვართ ეხა ჩვენ აქ ისეთი. ზურგი მაგრამ პრაქტიკული. ხო, ხო, აი ჭკვიანი ხალხი რა. სხვა ჭკვიანი ხალხი. აა, ზარია ხლობელებთან. აა, როგორი რაღაცაა, იცით, აა, მანდ მნიშვნელოვანია რომ აა ძალიან ზოგადი აა მიზნები ხო, ანუ KPI-ის, რაც ბიზნეს კონკრეტულ გაზომად პოინტს მიჩვენებს. ეგენი იყოს გააზრებული საჭიროებებთან ერთად. აი, ზოგადად არ აქვს ისო Agile პროექტია თუ Waterfall-ური ტიპის პროექტია და რა ტიპის ცვლილებაა? ყოველთვის კარგად უნდა გვესმოდეს პრობლემა რაშია და ჩვენი პროექტი ამ პრობლემას როგორ წვეთს. ან opportunity ზუსტად რაშია და ჩვენი პროექტი ამ opportunity-ს. აი, აქ თუ ჩამოყალიბდით ზოგად მახასიათებლებს და ზოგად საზო ჩათვალეთ, რომ საქმის რაღაც, ნუ 20% უკვე გაკეთებულია. მე ვაკეთებთ აუცილებლად ნებისმიერ ტრანსფორმაციაში არის რაღაც კონტროლ პოინტების, ანუ რაღაც end result-ების, რაღაც დედლაინების დაწესება. კი ვამბობთ ongoing პროცესია, კი ვამბობთ 2-3 წელიწადი შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ პირობითად მე 1 წელიწადში რას მინდა რომ ველოდო, აი აქ დაახლოებით უნდა გავი. ანუ აი ესეთი მიზნები გაქვს. მე წინასწარ ყველაფერს ვერ გაწერი, იმიტომ რომ შენ ეჯაილიზაციას აკეთებ ტიპური ეჯაილ მიდგომით. შენ იტერაციიდან იტერაციაზე არიცი რა მოხდება. ანუ თითოეულ იტერაციაზე მაქვს მე ჩემი მიზანი. ანუ ვიცი გლობალურად იქ მაგალითად რომ customer satisfaction უნდა გამეზარდოს 20%, sales-ები უნდა speed on market უნდა გამეზარდოს 10%. პირობითად ვამბობ ეხლა რა. selling point-ები რაც არის. კი, აი selling point-ები რა არის და თან წინ რა, ანუ მაგალითად ადამიანები 10-დან 8 თუ არის ეხლა უბედური, უნდა მქონდეს ყავდეს 10-დან 2. decision-ები მაგალითად 10-20%-ის ფარგლებში დარჩეს team-ებში, მარტო საკვანძო decision-ები ამონდის ჩემთან. ყოველთვიური რეპორტები გაუქმ და პირობითად ცირე თიმები დაინერგა იქ Scrum. ანუ თითოეულ იტერაციაზე მისაღწევი მიზნები უნდა იყოს მე უკვე ტაქტიკურად განსაზღვრული რომ და ასევე თუ ხედავ რომ ეს ბოლო პოინტები არ მიიღება, გადახედე რა პრობლემაა ასე რომ პიცილეთკა ხო არ არის კომუნიზმის დროს რომ თუ არ მიეცი და ხვედავენ და არ გავხვედი და არ მოხსნიან თანამდებობა. ეს არ მიეცი ეს შენი ისენი ქარხნისის პროდუქტები არა იმ მოსკოვს. ეგრე ხო არ არის? აი და პრინციპში ძალიან რო არ გაგვექცეს დრო, ერთი კითხვაც იყო, რა თქმა უნდა, რავი საინტერესო არის მე მგონი, ანუ სახელმწიფო სექტორში თუ ხვდებით agile მეთოდოლოგიებს და თუ იყო რომელი ქვეყანა და
სტრუქტურა იყო, ვინც ცადა მაინც დანერგვა, ანუ ცუდად ხედავდა მაგით უმკითხულოდ. ისე მან მე ვიტყვი, ანუ ხა ქრესტომატიული მაგალითი არის ეს FBI-ის მაგალითი, ხო, რაც არის აღწერილი კარგად, კარგად დოკუმენტირებულია. იქ არის ყველაფერი, არის ეს ტიპინგ პოინტი, როცა ანუ მიხვდნენ, რომ წარმოუდგენელია უკვე ასე მუშაობა, სერიოზული ჩავარდნა ქონდა ეს 11 სექტემბრის ტერაქტები, რაც იმით იყო გამოწვეული, რომ ერთმანეთს არ ელაპარაკებოდნენ ეს გუნდები და ეს ინფორმაცია არსად თავს არ იყრიდა და არ მუშავდებოდა. კიდე ერთი მაგალითი ვიცი, სანამ შენ გასცემ პასუხს, არის საფრანგეთის სოციალური სააგენტო, სადაც ეჯერ რომელიც ეჯერელზე გადავიდა. გვაქვს წარმატებული პროექტი, რისი თქმა შემიძლია საქართველოში, ანუ ერთ-ერთ საჯარო დაწესებულებაში, უბრალოდ რა მაინც არ ვიტყვი. ო, არა. ეს არის, რა ქვია, ანუ ასე რომ არის, კი, ძალიან ბევრია და მე მგონი იზრდება მათი რაოდენობა. კი, გლობალურად საჯარო სექტორებში, ყველა ქვეყანაში, ნუ ეხა საუბარი არის განვითარებულ ქვეყნებზე, საერთოდ შეიძლება кейსი წამოვიღოთ, გაწამოვიღოთ რეალური. ძალიან ბევრ ფრაგმენტულ ელემენტს ნახავთ, სხვადასხვა უწყებების, სხვადასხვა სფეროში მომუშავე უწყებების გადასვლა agile პრინციპებს. ოღონდ აქ ახლა და რაც შეეხება უშუალოდ IT სამსახურები, სადაც დიდია, სადაც IT და software development-ი არსებობს, საქართველოში ბევრი საჯარო უწყება, უწყების დეპარტამენტი ახლა არ დავასახელებთ, მუშაობს, ამით და საკმაოდ დიდი პერიოდია და საკმაოდ წარმატებულად. იმ ფონზე რომ ახლა საჯარო უწყება აპრიორი ბიუროკრატიული იერარქიულია არის. ასევე ცნობილი არის მათ შორის ჩვენ სამეზობლო ქვეყნებშიც სააგენტოების დონეზე. იქ სადაც იცით რა არის, ცალკეა ეს ჩვენ რო სიპებს ვეძახით, აი სადაც მეტ მოქნილობა აქვს, ხო? და მარტო კომუნიკაციით არის მიბული იმ დიდ სამინისტროზე. მანდ არის საკმაოდ კარგი ბევრი кейსი. უბრალოდ მათ ყოველთვის არის ხოლმე პრობლემა, როდესაც ჩვენ ესე ფრაგმენტულად ვეძებთ, კარგად დოკუმენტირებული кейსების სიმწირია, საიდანაც შეიძლება მაგალითად შენ აიღოს სახელმძღვანელოდ და რაღაც პარალელები, ღირებული შეთვის პარალელები გაატარო. ამიტომ აი უფრო ევროპისკენ და ამერიკისკენ ისერჩება ძირითადად ეგეთი კარგი, თორე სტატისტიკა უამრავია, ძალიან ბევრი არის ევროპის ქვეყნები, ამერიკა და ბევრი განვითარებულ ქვეყანაში ძალიან ბევრი ნიუსი მოდის, მაგრამ კიდევ და კიდევ რამდენად პირველი data არის reliable. ეგ ერთი, იმიტომ რომ ჯერჯერ გვიყვარს ხოლმე შეფერადებები რაღაცეების და კარგად გაწერილი кейსები, რომელიც არა just storytelling-ია, რომ ესეთი კარგი ბიჭები ყავთ, ესეთი რამე გავაკეთე, ანუ შეიძლება ღირებული რაღაც რეცეპტი ყოვი. იმიტომ რომ მსგავსი ტრანსფორმაციები არ არის ტიპური Scrum framework-ი, რომელსაც ულაჭირდება სხვისი პრაქტიკა, რა აიღებ და აღენი. აქ custom მოდელებია შექმნილი რა და აი ეს არის უბრალოდ საინტერესო პროცესი და რა მოდელზე გავიდნენ ბოლოში და ანუ რაღაც პერიოდის ბოლოში. ჰმმ. მე მგონი სულ ეს არის დღეისთვის, ანუ დროც საკმაოდ ეფექტურად გამოვიყენეთ, არც ერთი შეკითხვა პრინციპში უპასუხო არ დავტოვეთ, ასე მგონია. ჩემ თავის წარმენა დამოვიცდა და ასე ამ ფაგაძე 42 დიჯიტალის ციფრული ტრანსფორმაცია ჩვენი, ეს იყო ნინო გორგაძე, ჩვენი დევანდელი სტუმარი და დღეისთვის პრინციპში სულ ეს არის. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დათანხმდი ამ ჩვენ ივენტში მონაწილეობაზე. მე მგონი, რომ ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო და იმედია თქვენს ყველას, რა ვიცი, ძალიან მოგეწონათ. დიდი მადლობა, ლევან, დიდი მადლობა, ვინც გვისმენ და ასე თქვა და კითხვებს სვავდა. ანუ LinkedIn-ზე შეგიძლიათ სახელით და გვარით მიპოვოთ, სურათით ეხა კი მაქვს, რა ქვია, ცოტა საკუბოვე ერთი სურათი მაქვს LinkedIn-ზე და რაღაცნაირად მიხვდებით, რომ მე ვარ და ანუ დამისვით კითხვებით, ამიმადეთ LinkedIn-ზე, პრობლემა არ არის, ანუ შეკითხვები იქნება თუ რჩევები იქნება, ყოველთვის რავი დავეხმარები ყველას. დიდი მადლობა. მადლობა ყველას და კარგად იყავით.